საღამშვიდობის ATV25-ის ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. ელექტრომობილების ბათუმელმა მეპატრონეებმა თბილისში კარვები გაშალეს. ისინი რეგულაციების გამკაცრებას და მიმდინარე წლის ტურისტულ სეზონზე მუშაობის უფლებას ითხოვენ. 1 მაისიდან ბათუმის ბულვარში ელექტრომობილების და მოტოციკლების მოძრაობა აიკრძალება. გადაწყვეტილებას ძრავიანი ტრანსპორტის გაქირავებით დასაქმებულები მარტის თვიდან აპროტესტებენ. ამბობენ, რომ მოსალოდნელი აკრძალვის შესახებ წინასწარ არავის გაუფრთხილებია. წელს კი მეტი შემოსავლის მიღების მიზნით ახალი ელექტრომობილების საბანკო სესხით შეიძინეს. აკრძალვის შემოღების მოთხოვნით ბათუმის საკრებულოს ბათუმის ბულვარმა მიმართა. მიზეზი შემდეგი იყო გასულ წლებში არაერთი შემთხვევა იყო, როცა ელექტრომობილმა ქვეითი დააზიანა. არის თუ არა შესაძლებელი მოლაპარაკების შედეგად ხელისუფლებამ მეწარმეებს ერთწლიანი ვადა მისცეს. რამდენად შესაძლებელია ნებართვა დაიშვას, თუმცა გარკვეული შეზღუდვებით. ან ვინ იქნება ამ შემთხვევაში ქვეითების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი. სტუდიაში მხარეებთან ერთად მსჯელობთ აქარიან თამაზ ბაკურიძე, უფლებადამცველი, ბათუმის ბულვარის დირექტორი ირაკლი ჯინჭარაძე და ბათუმის საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან დიმიტრი ჭეიშვილი. თავად ელექტრომობილების მფლობელთა სახელით კი დედაქალაქიდან ტელეფონით ჩაგვერთვება ჯემალ სურმანიძე. მოგესალმებით ბატონებო. ირაკლი გვერთვება მაცნე სტუდიიდან. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონი ჯემალიც უკვე ხაზზეა, თუმცა პირველ რიგში მე სიტყვას მივცემ ბულვარის დირექტორს, რომელმაც მოითხოვა აკრძალვა ბათუმის საკრებულოსგან. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, კიდევ ერთხელ მადლობა რომ მოხვედით გადაცემაში. გითხარით რამ გამოიწვია თქვენს მიერ განცხადებით მიმართვა საკრებულოს მიმართ. დღეს კიდევ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა დაზიანების, აქედან დავიწყოთ, რა ვითარებაა, რა მდგომარეობაა და რამ გაიძულათ რომ მოგეთხოვნათ აკრძალვა. პირველ რიგში მოვესალმებით თქვენს მაყურებელს. მე მინდა განმარტო, რომ აღნიშნული გადაწყვეტილება ბულვარის ადმინისტრაციამ მივიდა, რა თქმა უნდა, საზოგადოების მოთხოვნიდან გამომდინარე, იმიტომ რომ საზოგადოების მოთხოვნა იყო აღნიშნული ტრანსპორტის რეგულაციიდან დაწყებული აკრძალვასთან დაკავშირებით და დღევანდელი დღეც ერთ-ერთი დღეა, როდესაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, როდესაც მივმართეთ საკრებულოს აღნიშნული შუამდგომლობით, რომ აკრძალულიყო, იმიტომ რომ დღეს ჩვენ შევესწარით კიდევ ერთ ფაქტს, როდესაც 66 წლის ჩამოსული ებრაელი ტურისტი დაეჯახა და დაშავდა, რომელსაც მძიმე დაშავება აქვს და იმყოფება საავადმყოფოში და ერთი სიტყვით მე ვარ ქვეყნის ყველაზე დიდი ბაღის ხელმძღვანელი და მე ვალდებული ვარ ჩემ ბაღში შემოსულის ადგილობრივი იქნება თუ ცხელი ვიზიტორი იქნება, ტურისტი იქნება თუ კვიდრი, ყველას უსაფრთხოებაზე ვიზრუნო და ვიფიქრო, რა თქმა უნდა, როდესაც მე დავინიშნე ხელმძღვანელად, ეს მანამდეც მოადგილეთაც რო ვიყავით, ჩვენ გქონდა ეს პრობლემა და რა თქმა უნდა ვიხილავდით, მაგრამ როდესაც დავინიშნე ხელმძღვანელად, უპირველესად რაც მე თუ შესაძლებელი იყო რომ დამეწყო ფიქრი, ეს იყო უსაფრთხოება, იმიტომ რომ სადაც არის ადამიანის სიცოცხლის საუბარი და არის უსაფრთხოებაზე საუბარი, მე მგონი გამორიცხული უნდა იყოს სხვა არგუმენტები თუ არა პირველი ადამიანის უსაფრთხოება, განსაკუთრებით, როდესაც ბაღში შევდივართ და ბაღი არის ყველაზე რეკრეაციული ადგილი, სადაც ტურისტი და ადგილობრივი შემოდის დასასვენებლად და დასამშვიდებლად, არამთუც ბაღში შემოსული გავიდეს დასახიჩრებული და იყოს უსაფრთხოდ. კი ბატონო, ჯემალ სურმანიძეს ჩავთავთ ახლა ჩვენ რათა მოვისმინოთ მათი პოზიცია და პრეტენზიები. მოგესალმებით ბატონო ჯემალ, გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით განმაყურებელს. სად იმყოფებით ახლა და რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნა? თქვენ არ ვიცი გესმოდათ თუ არა ბატონ ირაკლის პოზიცია. დღეს კიდევ ერთი შემთხვევა დაფიქსირდა ბათუმში, როდესაც ქვეითი დაზიანდა სწორედ ელექტრომობილის შეჯახების შედეგად. ჩვენ იმყოფებით ახლა თბილისში, მთავრობის კანცელარიის წინ, პალატებში. ჩვენი მოთხოვნები იგივეა, გავიგე რაღაც შემთხვევასთან დაკავშირებით და ზუსტად აი იმის ბრალია, რომ ამ რეგულაციებზე არ მოყვებიან და ჯინაობენ ესაც კიდეა. ბატონ ჯემალ, თქვენი მისამართით ხელისუფლებას ჰქონდა შემოთავაზება, რომ გეფიქრათ ალტერნატიულ ტერიტორიაზე, სადაც თქვენ იმუშავებთ. გავიგე და ძალიანაც კარგი კითხვა თქვენი მხრიდანით. ალტერნატივას აქ გვთავაზობენ ახალციხის პოლიგონზე, ხონი მათხოვჯის გზას თუ ურეხში. არა, შემოთავაზება იყო ის, რომ თქვენ ერთად გემსჯელათ. არის გეგულებათ. ამით რომ აპირირებენ. არა, ეს თქვენ ერთად უნდა მოგეძებნათ, მე ვერ მოგიძებნით. არ არსებობს ეგეთი რაღაცა, სად არის გვითხრან? აი გვეუბნებიან ალტერნატიულს აპირირებენ ამით, მაგრამ არ ასახელებენ სად არის ეს ალტერნატიული ფარცი, ხო? და ვისი პასუხისმგებლობა იქნება აი მსგავს შემთხვევებში, როდესაც ელექტრომობილი აზიანებს ადამიანებს? ჩვენს მიერ შეთავაზებული რეგულაციებით აღარ იქნება ეს შემთხვევები დამერწმუნეთ რა.
რას გულისხმობთ თქვენი შეთავაზება? აი ეს 6 პუნქტიანი გეგმა, სიჩქარეების დაკლება, ეგრეთ წოდებული ბაიკერების გაყვანა, შემცირება, ეს ყველაფერი, აი ყველაფერს დაიყვანს მინიმუმამდე. ხო, მაგრამ თქვენ გააქირავეთ ელექტრომობილი, წავიდა ტურისტი ნახევარი საათით, 10 წუთით, არ ვიცი, 20 წუთით რა მნიშვნელობა აქვს. თქვენ როგორ გააკონტროლებთ მის სიჩქარეს? მაშინ იქ ინსპექტორები უნდა დაემატოს ბულვარში, ხო? აი, ზუსტად მაგას შესახმეთ. ელექტრომობილს აღარ ექნება 20 კილომეტრ 15-დან 20 კილომეტრ სიჩქარეზე მეტი. ხო, მაგრამ პატრული დავაყენოთ ბულვარში? არ უნდა პატრული. აი, იმ შემთხვევაში თუ კი ვინმე ჩართავს მაგას აქ, ალოქულ ადგილას და სადაც არის მომხმარებელს ხელის მისაწვდომი არ ექნება და ვერ მიწდება მომხმარებელი მაგას, იმიტომ რომ ის იქნება დაცულ ადგილას, ჩაკეტილში. და ვერ წავა იმაზე მეტად ლოგიკურია. ბატონ ჯემალ, რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი? ვინმე შეგხვდათ, რაც დედაქალაქში ხართ და აქციებს მართავთ? ჩვენ ველოდებით პასუხს გუშინ ხონდა შეხვედრა ბატონ ალექსანდრე დარახველიძესთან, მოგვისმინა და ნახოთ შემდეგი რა იქნება. თქვენ, როდესაც ჩვენ გადაცემამდე ვისაუბრეთ, თქვით რომ შიმშილობას აანონსებთ და შესაძლოა რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით სამშაბათამდე ხვალ პარალელ რეჟიმში ბათუმში გაიმართება აქცია. ველოდებით სამშაბათამდე, სამშაბათის შემდეგ დავიწყებთ შიმშილობას. მადლობა. თუ შეიძლება დამატოთ. დირექტორი რო იძახის, ტელევიზიით რო გამოვიდა, ეხლა რო აკეთებს განცხადებას, რომ გაფრთხილებულები იყვენო. თქვენ როგორც ტელევიზიის ერთ-ერთი ჟურნალისტი, თქვენ ტელევიზიას ხო აქვს არქივი და სხვა დანარჩენ ტელევიზიას. არსებობს ეგეთი ჩანაწერი საერთოდ საჯარო რომელიმე კომპეტენტური პირიდან რა ჩანაწერს ითხოვთ ტელევიზიებისგან? ბატონი ირაკლი ამბობს, ბატონო ჯემალ, მაცადეთ თუ შეიძლება მეც საუბარი. ბატონ ჯემალ, დაგისვამთ კითხვას. დიახ, სიტყვიერი გაფრთხილება გქონდათო? ამბობს ბატონი ირაკლი. ვისთან? რატო ესე თავის მართლების რეჟიმში ახლა? ვისთან ვინ გაფრთხილებს? კარგი, აქ არის ბატონი ირაკლი და გაგცემთ პასუხს თუ მოусმენთ. ბატონო ირაკლი, თქვენ მე ვნახე თქვენი ინტერვიუ, სადაც ამბობდით, რომ წერილობითი გაფრთხილება ფაქტობრივად მე ვერ მოხდებოდა იმის გამო, რომ ისინი არ ფიქსირდებიან ოფიციალურად და ვინ ტენდერი მოიგო, ისინი გააფრთხილენ წერილობით. კარგი, მიეცით საშუალება, რომ გაგცეთ პასუხი, ბატონო ჯემალ, გისმენთ ბატონო ირაკლი. ერთი სიტყვით მე ძალიან ბევრჯერ გავამარტე და ამ აღნიშნულ პირებს არაერთხელ შევხვდი, რამდენჯერაც მოითხოვენ შეხვედრა, აგერ ბატონი თამაზიც ესწრებოდა არაერთ შეხვედრას, ოდესაც მე ვიმყოფებოდი და რა თქმა უნდა მე ვამბობ და კიდე ხმამაღლად შემიძლია ვთქვა და ყველა გაფრთხილებული იყო სიტყვიერად. რაც შეეხება აღნიშნულ ფიზიკურ პირებს, ისინი არ არიან რეგისტრირებული, ეკონომიკურ საქმიანობას ეწევიან, არც სახელმწიფო სტრუქტურაში არ არიან ისინი რეგისტრირებული. როგორ წარმოგვიდგენია მე განმეორდები. ტენდერში გამარჯვებულებიც არიან. ტენდერში გამარჯვებულებს პირდაპირ გეტყვით, თუ ესე სამართლებრივად გვიდგებიან, მე პირდაპირ გეტყვით, ტენდერში გამარჯვებულები, გაფრთხილებულები იყვნენ, მაგრამ რომც არ ყოფილიყვნენ ტენდერში გამარჯვებულები, გაფრთხილებული, ისინი ხელშეკრულება ჰქონდათ 8 მაისამდე, მიმდებარე წლის 8 მაისამდე. რა თქმა უნდა, როდესაც ხელშეკრულებას ერთ წლიანს აფორმებ, უკვე ლოგიკურადაც ფაქტია ის, რომ ის გაფრთხილებული არის იმის შემდგომ მას აღარ აქვს უფლება იქ აწარმოოს ეკონომიკური საქმიანობა და რა გაფრთხილებაზეა საუბარი, როდესაც ვსაუბრობთ 1450 ელექტრომობილზე, როდესაც არის ალბათ მე საკუთრე დაახლოებით 200 ან 150 ადამიანი, სად უნდა მოვიძიოთ ან მათი ელექტრონული პოსტა, ან საერთოდ ბაზირების ადგილიც კი არ ვიცით, ეს იყო ქაოტური და ქაოსური და ამან შექმნა პრობლემა და დღეს იძახიან რომ ბატონო ჯემალ დაასრულებს და მოგცემთ საშუალებას რომ მე თვითონ როდესაც ვიყავი ბათუმის ბულვარის დირექტორის მოადგილე, თვითონ დავდიოდი მონიტორინგის თანამშრომლებთან ერთად, როდესაც ჩვენ გთხოვდით რომ დაუკლოთ სიჩქარეები, მოვიქცეთ ზომიერად, წესიერად, უსაფრთხოება, ჩაფხუტები დაიხურონ, ეს იყო ყოველად აგდებულად მოქცეული საქციელი, როდესაც ისინი იქცეოდნენ, თორე ჩვენ პირადული არავისი არ გაგვაჩნია და ნამდვილად ვწუხდით. ბატონ ჯემალ, გაფრთხილება ტენდერში გამარჯვებულ ადამიანებს დაურიგდათო, ამბობს ბატონი ირაკლი და იქ ეწერა თავიდანვე ხელშეკრულებაში, რომ 8 მაისამდე ხელშეკრულებაში ბატონ ჯემალ, ტენდერში გამარჯვებულებს ხელშეკრულებაში ეწერათ, რომ 8 მაისს გასდიოდა ვადა ხელშეკრულებას. გავიგეთ, 8 მაისს გადიოდა, მაგრამ ჯერ გაფრთხილებულები იყვნენ, მაგრამ რატო უნდა გავაფრთხილოთ ადამიანები, მაგრამ 8 მაისს როდესაც გადის ხელშეკრულებას ვადა, იქ ცხადია, არის საფრთხე, რომ აღარ გაგრძელდეს, ხო? კარგი, ბატონ სამწუხარო ერთი რამ არის, მინდა გამომარტო, სამწუხარო ის არის, რომ დღეს კარგი. ბატონ ჯემალ, აქ არის ბატონი თამაზი, რომელიც თქვენს ინტერესებს დღეს დაიცავს გადაცემაში, თქვენ
ცხადია, თქვენ გექნებათ საშუალება მოგვიანებით თუ სურვილი გექნებათ რომ ჩაერთოთ ისევ ეთერში. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე საკრებულოს წარმომადგენელს ვკითხავ და შემდეგ უკვე ბატონ თამასაც მივცემს 18 დამსწრედან 17-მა დაუჭირა მხარი აღნიშნულ აკრძალვას. რა იყო თქვენი мотиваცია ამ შემთხვევაში? იმის გათვალისწინებით, რომ ოჯახები ადამიანები რჩებიან შემოსავლის გარეშე, ისინი ამტკიცებენ, რომ საბანკო სესხები აქვთ გამოტანილი და ითხოვენ, რომ თუნდაც ერთი სეზონი გააგრძელონ მუშაობა. ხა, მარტივად ანუ დანარჩენი 18-დან 17-მა იმიტომ იყო ხარდამჭერი, მე-19 არ იქნებოდა სავარაუდოდ ხსომაზე ან გასული იყოს. ეგ აღნიშნეს სწორედ რომ 18 ადამიანი დამსწრედან 17 იყო თქო ხარდამჭერი. ხო, სრული უმრავლესობით იდგა დადგენილება მიღებული იმის გაანალიზებით, რომ ვიცით, იქ იყვნენ ადამიანები დასაქმებულნი, იქ შეიძლება სესხი კონდეს რამდენიმე ადამიანს 10-საც კი არა, იმიტომ რომ იქ არის ადამიანები, ვისთვისაც ეს არის ბიზნესი, არიან დამსაქმებლები და არიან ადამიანები, ვინც არის მე რაც გეუბნებთ, არიან ადამიანები, ვინც არიან დასაქმებული, უბრალოდ სამსახურს კარგავენ, იმათ სესხი არ აუღიათ. უბრალოდ სამსახურს კარგავენ, რაც არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ზოგადად ვიცით დასაქმების პრობლემა როგორ დგას რეგიონში. უბრალოდ სამსახურს კარგავენ არ არის ისინი არა, მე რას გეუბნებთ, უბრალოდ სამსახურს კარგავენ, იმათ სესხი აქვს და უფრო დიდი პრობლემა ექნება თქო. ანუ მე მინდა ეს ორი ჯგუფი გავყო ერთმანეთისგან რა. რაც შეეხება გადაწყვეტილებას ჩემთვის გულწრფელად ვამბობ, სამუშაო ადგილები ჩვენთვის არის პრიორიტეტი რომ შევქმნათ, მაგრამ ამ შემთხვევაში მცირდება მუნიციპალიტეტს ეს ძალიან ამის გამო ძალიან გვწყდება გული, ყველა უმრავლესობის წევრს და უმცირესობისასაც არწმუნებული ვარ, იმიტომ რომ უმცირესობამაც ვინც ესწრებოდა ამას დაუჭირა მხარი მე როგორც მხოლოდ პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელმა დაუჭირა მხარი, ალბათ მარტო პატრიოტთა ალიანსი ესწრებოდა იმ თუთას. დაუჭირა მხარი, გამომდინარე იქედან რომ ყველა ჩემთაგანი ცხოვრობ და ვსარგებლობთ იმ სერვისებით, რასაც ვთავაზობთ ჩვენ ბათუმის ბულვარი. მე პირადად მქონდა კონკრეტული შემთხვევა, საკუთარი შვილი რო გადამერჩინა, ეს სიჩქარე არა აქვს არსებითი, იმით 15 იქნება თუ 20, 15 და 20, 150-თან და 100-თან შედარებით ჟღერს ნორმალურად, თორ 15 და 20 საკმაოდ ისეთი სიჩქარე 2 და 3 წლის ბავშვს რო დაეჯახოს მანქანა, რომლის წონაც დაახლოებით 100 კილო იქნება. ხო წარმოგიდგენიათ როგორ და ველობილი კი გადის საბავშვო მოედანთან. კი ბატონო, ველობილი მაგასაც ვიტყვი. ეს ერთი, მეორე მე თვითონ დავზიანე თქო, იმიტომ ვიძახი, რომ გადავარჩინე საკუთარი 3 წლის შვილი, რომ არ დაჯახებოდა ეს ელექტრომობილი. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, ინფრასტრუქტურა ზოგადად ბატონი ირაკლიც ისაუბრებს ამაზე, არ არის მორგებული ამ სერვისისთვის. ბულვარში არ გვაქვს ველობილი კი, რომელიც არის გათვლილი ველოსიპედისტვის და გვაქვს ალეები, სადაც არის სეირნობისთვის გათვლილი ეს ალეები. ამიტომ აქედან გამომდინარე ფიზიკურად შეუძლებელია. ძალიან ცუდია, ბატონი ირაკლიც ამაზე ჩვენ საკრებულოზე ვიმსჯელებ და გვეთანხმება, რომ მის დროს რომ მოხდა ამის დაშვება და ამ დაშვებამ შექმნა პრეცედენტი, რომლის გამოსწორებასაც მადლობებით და ბოდიშებით ვცდილობ ჩვენ დღეს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა იმ ადამიანის ბედი, რომელიც ამ სერვისს აძლევდა ჩვენს თანამოქალაქეებს და ტურისტს და სახში მიქონა ლუკმაპური, მაგრამ ვერავის ბიზნესი ვერ იქნება უფრო მეტი ჩვენი შვილების, დედების, მამების, მეზობლების, მეგობრების და თანამოქალაქეების სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე წინ დაყენებული. კი ბატონო, დაგიბრუნდებით. კიდე ერთი საკითხი კიდე მინდა აღვნიშნო, რაც შეეხება უშუალოდ მიდგომაც არის ძალიან ცუდი, ახლა მე რაც მოვისმინე ბატონისგან, რომელიც ამბობს, რომ სად ვაპირებთ ცინიკურად პოლიგონზე, ტყეში, ღრეში თუ სადღაცა, იმიტომ რომ ამ ალტერნატივაზე არ ვსაუბრობ და ყველას გვემახსოვრება ბათუმელები ვართ. 20-30 კილომეტრის სიჩქარეზე მეც ფიზიკურად ვერაც არ ვითარებ და შეიძლება არასწორად ეგრეთ წოდებული კარტინგი, ან შეიძლება სწორად ვიზარ კარტინგი ქვია, რომელიც შემოსაზღვრული იყო თუ გახსოვთ ბულვარის ტერიტორიაზე სპეციალური ბორბლებით, რათა არ მომხდარიყო შიგნით ფეხმავალი ვინმის ჩასვლა, ან გარეთ მოსეირნე ადამიანზე ამ კარტინგის კონტაქტი, იმიტომ რომ იყო დამაზიანებელი. წონით, ზომით შეიძლება ზოგიერთი ელექტრომობილი უფრო მეტიც კი არის, იმიტომ რომ ვიცით რომ 4 ადამიანის ტევადობა აქვს, იმას კონდა 1 ადამიანის ტევადობა. აქედან გამომდინარე, იმაზე აპელირება, რომ ჩვენ არ ვზრუნავთ იმ ადამიანებზე, ვინც ზარალდება დღეს, ვზრუნავთ, ვიფიქრეთ. კარგი, როგორ ზრუნავთ და რა ალტერნატივასთან დაკავშირებით? ალტერნატივასთან დაკავშირებით. ისაუბრებთ. არა, მე გეტყვით, გავთხოვოთ და უბრალოდ სიუჟეტში ჩანდა, რომ მარტის თვიდან ეს ხალხი აპროტესტებს. ანუ მარტის თვემდე გაიგეს ეს სიუჟეტი არ იყო, წამყვანის ტექსტი იყო. რა მნიშვნელობა? გადავალ ბატონ თამასთან და დაგიბრუნდებით. ბატონ თამას, მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედით გადაცემაში. თქვენ ამ ადამიანებთან ერთად დადიოდით აქციებზე, უჭერდით მათ მხარს. თქვენ მოისმენთ ორ თავე მხარის პოზიცია, ამკრძალავის, მომთხოვნის, პრინციპში მესამესით წარმომადგენელი იყავით. და
არ ვიცი, რა სიტყვით, როდესაც ადამიანები იქეთ დედაქალაქში ანონსებენ, რომ შიმშილობას დაიწყებენ. თუმცა, ჩემთვის პრინციპში გასაგებია ბულვარის ადმინისტრაციის მიდგომაც და ნამდვილად, როდესაც ბილიკი, სადაც ეს ავტომობილები მოძრაობენ, ეგრეთ წოდებული ელექტრომობილები, გადის საბავშვო მოედანთან და საკმაოდ რთულად არის იქ საქმე. მადლობა მოწვევისთვის, ასევე მივესალმები სტუდიაში სტუმრებს და ტელემაყურებლებს. რა თქმა უნდა, პრობლემა ძალიან რთულია. თვითონ ელექტრომობილების მფლობელებიც და საქმიანობლებიც ამბობენ, რომ ქაოტური იყო ეს ყველაფერი და დასარეგულირებელი იყო და იყო ეს უსაფრთხოების ნორმების სხვადასხვა გარკვეული ცუდი შედეგები, მაგრამ აქ არის მე მგონი აი ყველაზე დიდი პრობლემა, რაც დღეს ჩვენ და რაც ბანკში მოხდა და სხვა ხდება, ეს ხდება ყველაფერი იმისათვის, რომ არ ხდება დროული კომუნიკაცია შესაბამის ადამიანებთან, სოფელთან, ხეობასთან. აი ის ხალხი ამბობს, რომ ეს რო ეთქვა ჩვენთვის შარშან, რომ მეგობრებო, იცით რა, ძალიან ბევრი ელექტრომობილი დადის, უსაფრთხოება დაცული არ არის, ინფრასტრუქტურა უკვე აღარ აკმაყოფილებს და მომავლიდან აქ შეიძლება თქვენ კარგი, ბატონო თამაზ, ვინც არ არის დარეგისტრირებული ოფიციალურად, კი ბატონო, შარშან ვიღაცას რომ ეთქვა, მაგრამ როდესაც ტენდერში გაიმარჯვა და 8 მაისამდე აქვს ვადა, ეს არ ნიშნავს, რომ შარშან გითხრეს, რომ 8 მაისის შემდეგ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება თქვენი სიტუაცია? მე არ ვიცი, ხა ტენდერში მაგ რამდენი კომპანია და ვინ არის გამარჯვებული, მე ვიცი ერთი რამე, რომ 300 ადამიანი რჩება შემოსავლის გარეშე. აი ამაზეა საუბარი და არ მგონია რომ რაიმე პრობლემა წარმოქმნილიყო იმის გამო რომ დაუშვათ აი ეს ხალხი გაგვეფრთხილებია და გვეთქვა რომ აი თქვენ უკვე იმიტომ რომ ბევრ სათადარიგო ნაწილები ნაყიდი აქვს უკვე გზაში აქვს ზოგს ახალი ახლა მე ბევრი მეუბნება რომ ამის უკან ის დგას იმის უკან იმის დგას მე არ ვიცი თქვენი რეკომენდაცია რა იქნება რა უნდა გააკეთოს ამ დროს იმ გუნდმა რომელსაც თხოვენ დახმარებას საკრებულო მთავრობამ არ ვიცი ახლა პრემიერ-მინისტრს მიმართეს მე ვფიქრობ, უნდა რაღაცა გამოსავალი მოვძებნოთ იმისათვის, რომ ეს ხალხი ცოცხლადაა რა. ამბობენ, რომ ჩვენ გვაქვს რეგულაციები, შევთავაზეთ 6 პუნქტიანი, ესე იგი, წინადადება, რომელიც ითვალისწინებს ტურისტების უსაფრთხოებას, მოქალაქეების უსაფრთხოებას. ეს სეზონი ჩაგვამთავრებიონ და მომავალში კარგად იყავით. კი ბატონო, დარეკა მაყურებელმა ბატონო ირაკლი და დასვა ასეთი კითხვა, ველოსიპედით შეიძლება პრაქტიკაში რომ დაეჯახოს ქვეით და დააზიანოს და საკმაოდ ისე არანაკლებ ელექტრომობილისა. ამ შემთხვევაში, თქვათ რას იზამს ბულვარის ადმინისტრაციაო? აუგზავნოთ თუ არა ველოსიპედსაც? ხო. რა თქმა უნდა, არასერიოზული შეკითხვა არის, როდესაც შეკითხვა არაერთხელ დასმულა და რა თქმა უნდა, მე ამაზე ყოველთვის პასუხს ვცემ და ეს არის, რომ როდესაც ჩვენ ვხვდებით ველოსიპედზე და გადაავდგილდებით ველოსიპედით, ჩვენ ვართ რისკ ფაქტორის ქვეშ, რომ ველოსიპედთან დავიმტვრევით, ასევე არის, როდესაც ავტომანქანით გადავადგილდებით ავტობანზე ან გზაზე, ვიცით, რომ შეიძლება კატასტროფა მოხდეს, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მაგისთვის ინფრასტრუქტურა. ველობილიკზე თუ დაიმტვრევი, ის არის ველობილიკისთვის გზა და იქ დაიმტვრევი, მაგრამ ინფრასტრუქტურა არ არის გამართული, არ არის აღნიშნული ტრანსპორტისთვის გზა და დადის ფეხით მოსიარულთა გზაზე და როგორ გავაკეთოთ, გამაგებინეთ. ახლა ველობილიკზე თუ დაიმტვრევა, მასაც შეიძლება სახშიც დაიმტვრეს და აქაც დავიმტვრეთ ახლა, მაგრამ არ არის ინფრასტრუქტურა მოწყობილი და მე ვალდებული ვარ, იმიტომ რომ ჩემი პირველი ამოცანა არის, ჩემთან შემოსული ყველა ვიზიტორი დავიცვა უსაფრთხო გარემოს შეუქმნად. ახლა ველოსიპედით დამტვრევა, მე მგონი არ არის სწორი არგუმენტი და შეტარება ელექტრომობილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ველოსიპედს აქვს თავისი გზა და ელექტრომობილს არ გააჩნია. თქვენი მხრიდან, ბულვარის ადმინისტრაციის მხრიდან რაღაც დათმობებზე წასვლა, თუნდაც რეგულაციების გათვალისწინება გამორიცხულია. მოდით გავშალოთ მაშინ თემა ან თქვა საათობრივი შეზღუდვა, არ ვიცი, რაღაც მოლაპარაკება. დღეს ნამდვილად დღეს ჩვენ შეიძლება როდესაც ესე ვსაუბრობთ და როდესაც ვიღაცას ვუგზავნოთ რაღაცას, რაღაცა როდესაც იგზავნება ვიღაცა დაჩაგრული გამოდის და როდესაც ესე ვსაუბრობთ და აქ გაჭირვებული ცხოვრება, ხელფასი, უსამსახურო რაღაც და ბევრი პრობლემა არის და ამასთან ყოველთვის მაინც სენტიმენტი გვიჩნდება ადამიანებს და ამასთან, მაგრამ სიღრმისეულად თუ დავფიქრდებით დღეს მსოფლიოს ყველა ტელევიზია და ყველა ტურისტული სააგენტოები ამბობენ, რომ ყველაზე ნახვად ქალაქებს შორის მსოფლიოში დღეს არის ბათუმი. როგორც წარმოგიდგენიათ თქვენ, ბათუმია ყველაზე ნახვად ქალაქებს შორის და ელექტრომობილით სეირნობა შეიძლება მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ელექტრომობილით სეირნობა შეიძლება ვიღაცასთვის არის კომფორტი, მაგრამ ჯამში არის
უსაფრთხო გარემო. უსაფრთხო გარემოში შეუძლებელია გაკეთდეს. ახლა გადავალ მე თემასთან, რა თემაზეც არის 6 პუნქტიანი ჩამონათვალი. მე მაინტერესებს, ვერავინ ჯერ ვერ მცემს პირველ მთავარს და უმთავრეს კითხვაზე პასუხს, რომ ვინ აიღებს პასუხისგებლობას თუ გინდ დღეს რაც მოხდა, რომ ფეხით მოსიარული ადამიანი, რომელიც გადაადგილდებოდა ბაღში, სადაც იცის, რომ არავინ არ უნდა დაეტაკოს და არ უნდა მოტეხოს ხელი ფეხი, დღეს ტრამვირებულია, საავადმყოფოში იმყოფება, მსგავს ფაქტზე ვინ იღებს პასუხისგებლობას. ვერავინ ვერ ღებულობს პასუხისგებლობას და თავარი, რაზეც არის პრობლემა. აღნიშნული პირები იძახიან, რომ 1400 ელექტრომობილიდან ჩვენ შევამცირებთ 350 ელექტრომობილამდე. მე ბატონ თამასთანაც მაქვს ეგ შეკითხვა. მაინტერესებს არ უნდათ აუქციონის გამოცხადება და არ უნდათ ოფიციალურად დარეგისტრირება, უნდათ როგორც არიან ახლა ისე რეგისტრაციის და ყველაფრის გარეშე ეწეოდნენ ეკონომიკურ აუქციონის გამოცხადება რა შეცვლის, გარდა იმისა, რომ თქვა ბიუჯეტში რაღაც შესაძლოა შევიდეს. აუქციონის საფრთხოების კუთხით რა შეცვლის? აუქციონის გამოცხადების შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ჯერ მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ შევიცვალოს რაიმე ვითარება, მაგრამ გამოცხადების შემთხვევაში მაკონტროლებელი ხდება ბულვარი და აქ ხაზი მაგას უნდა გაუსვა, რომ როდესაც იძახია, რომ ჩვენიც დავარეგულირებთ ჩვენ. მე მაინტერესებს 351 თუ გინდ თქვენ ახლა რო დაგჭირდეთ ამ ბიზნესით დაინტერესდეთ და დაკავდით 351 თქვენ რატო ვერ იქნებით? ან რატო რითი არჩევენ 350-ს და რითი 351 რომ მოვა 352 იმას რა პასუხს ეთქვიან, რომ თქვენ არა. რითი ირჩევა ეს კრიტერიუმი? მე მაინტერესებს, რითი უნდა შეარჩიონ 350 ადამიანი და რატო ერთს ვარი და მეორეს კი ვერ გავიგე ჯერ ეს ერთი. შემდგომ როგორ უნდა გააკონტროლონ არარეგისტრირებულმა პირებმა ეს სხვადასხვა ფიზიკური პირების გადაადგილება? ეს წარმოუდგენელია. ტექნიკურად ხსნიდა თუ სწორად მივხვდი ბატონი ჯემალი, რომ იქ რაღაც იპლომბება, გარკვეულ სიჩქარეწეა და ხო მე ამას ბატონი დიმიტრემ სწორად განასხვავებდა. თუ ჩვენ პრობლემა გვაქვს, თუ დაარღვევთ მოძრაობას და თუ დაუმორჩილებოთ, თუ გადავადგილდებით, რა თქმა უნდა 20 კმ/სთ-ითაც დაამტვრევ და დააშავებ ადამიანს. არ არის ბათუმის ბულვარი მოწყობილი ინფრასტრუქტურულად იმ კუთხით, რომ ახალ ბულვარში ჩვენ შევთავაზეთ ნამდვილად ვერავინ ვერ იტყვის, რომ დღეს თბილისში როდესაც ჩავიდნენ, გააშკარეს ესეთი რაღაცა, რომ ყურადღება არ მიაქცია მთავრობამ, მუნიციპალიტეტმა, საკრებულომ, ბულვარმა, ნამდვილად ყველა შეხვედრაზე შევხვდით და ჩვენ შევთავაზეთ, რომ ბულვარის დასრულების ბოლოს, სადაც არის ამფითეატრი, იმის შემდგომ არის აეროპორტისკენ თავისუფალი გზა, სადაც სანაპირო ზოლიც იშლება. ჩვენ შევთავაზეთ, რომ მოდით იქ გადახვიდეთ, შესაძლებელია და იქ ცალსახად ადგილები, მაგრამ ცალსახად ვარს ამბობენ, უნდათ ბულვარში და წარმოუდგენელია. კარგი, ბატონო ირაკი. ერთს განმარტავდა, დღეს ბათუმის ბულვარს აქვს ძალიან დიდი გამოწვევა და პრობლემა. ჩვენ ალბათ ყველანი ახლა თქვენ ყველანი ხართ ივლისში და აგვისტოში ბულვარში ნამყოფი და დღეს ბულვარის ადმინისტრაციამ არამ თუ ელექტრომობილის აკრძალვაზე იფიქროს, არამედ მის გამტარუნარიანობაზეც უნდა იფიქროს, იმიტომ რომ ივლისში და აგვისტოში გაუვალია ბათუმის ბულვარში სეირნობა, შეუძლებელია იმდენი ვიზიტორი იყავს დღეს და ამავე დროს კიდე 350 ან 1450 ელექტრომობილი ძრავიანი, რომელიც გადაადგილდება, ნამდვილად ქაოსურია. კი ბატონო, მაყურებელია ჩვენს ეთერში საღამომშვიდობისა, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ კიდევ ერთხელ. გისმენთ. რა მინდა გითხრათ, ჩვენ 6 პუნქტიანი გეგმა რო შევთავაზეთ, ეხლა რო იძახს, რომ ყოლა ისე უნდათ გაძრომა, რომ კაპეკი ფულის გადახდა არ უნდა თუ. ჩვენ იმ 6 პუნქტიან გეგმაში გვაქვს მითითებული, რომ დაგვიწესონ სკანირებული ლოგო და დაგვიწესონ შესაბამისი გადასახადი. არ გვინდა ისე, არავინ არ ითხოვს ისე. ბატონ ჯემალ, ბათუმის ბულვარის გაგრძელებაზე, ეგრეთ წოდებულ ახალ ბულვარში წინააღმდეგი ხართ, რომ გადახვიდეთ და იქ იმუშაოთ? ახალ ბულვარში აბა სად იძახიან, აი რა, ყველს იქ დავეტევით, რომ ჯერ დატევას თავი დავანებოთ. ელემენტარულად ტურისტი რომ მოდის ახალ ბულვარში, ალინინო არის სავიზიტო ბარათი. უნდა ზღვის ზოლით დათვალიერება ამ ჩვენი ბათუმის ბულვარის სილამაზის. იქ საწავა, ვინ წავა, აი არალოგიკურია რა. ბატონო ჯემალ, თქვენ მოგწონთ აღნიშნული ვითარება, რაც იყო დღევანდელ დღემდე? აი ზუსტად მაგას გეუბნები, რომ ჯინაობთ და იძახით, რომ დღევანდელ დღეს ის რეგულაციები რომ დაგვეწესებია, თქვენ რომ დაგეწესებიათ და უკვე ძალაში რომ ყოფილიყო, ეს ფაქტი არ მოხდებოდა დღეს. ჩვენ ხო ერთხელ თანხდებით, თქვენს ხო თანხდებით და ყველანი თანხდებით იმაზე, რომ აღნიშნული ტრანსპორტი ბულვარისთვის არ არის გამოსადეგი, მხოლოდ არის ის ვითარება, რომ თქვენ გაქვთ დავალიანება სასესხო და გინდათ, რომ ეს წელი მოგცეთ საშუალება, რომ ეს წელი ჩაიაროს და სეზონზე იმუშაოთ. ეგ ხო არის თქვენი მოთხოვნა ერთ-ერთი, მაგრამ იმას ხო ერთხმად ვაღიარებთ ყველა, რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა. აგრეთვე ჩვენ თანხდებით ერთ რამეზე. ტურისტის უსაფრთხოება არის ჩვენთვის პირველ რიგში, მაგრამ ეს რეგულაციები, რაც ჩვენ შემოგთავაზეთ, ეს აღმოფხურის ამ ყველაფერს დამერწმუნეთ.
კარგი, მადლობა ბატონ ჯემალ, მადლობა, წარმატებას გისურვებთ. დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ბატონ დიმიტრი, ცხადია რომ მოთხოვნაც არის ტურისტების მხრიდან, რადგან ამდენი ელექტრომობილი მუშაობს, შარშან მუშაობდა, ამ დრომდე მუშაობს, ცხადია რომ მოთხოვნა არის. არ ვიცი, ბულვარიც თავისი მხრივ იძახის რომ დათმობაზე არ წავა, ეს ადამიანებიც პრინციპში როგორც მივხვდით, აშლას არაპირებენ. ბულვარი დათმობაზე წავა არ წავა, ეს საკითხი უკვე გავლილია, საკრებულომ მიიღო დადგენილება, რომელიც შესულია მიღებისთანავე ძალაში, უბრალოდ პირველი რიცხვიდან შედის ძალაში და იკრძალება. აქედან გამომდინარე, ერთადერთი სტრუქტურა, სადაც შეიძლება ამ საკითხის თავიდან გადასინსვაზე მსჯელობა არის მხოლოდ ბათუმის მუნიციპალიტეტის საკრებულო. აქედან გამომდინარე, ვერც უმაღლეს საბჭოში იყვნენ ეს ადამიანები. მიუხედავად ჩვენი დიდი პატივისცემისა ამ ინსტიტუტის, ვერც საქართველოს პარლამენტში, ვერც საქართველოს თავობაში, ჩვენ ვაშენებთ თანამედროვე დამოუკიდებელ სახელმწიფოს, სადაც ძლიერ თვითმმართველობას, სადაც თვითმმართველობა ამ საკითხებთან დაკავშირებით ადგილზე მსჯელობით ღებულობს გადაწყვეტილებას და მისი ამოსავალი წერტილი ამ გადაწყვეტილების მიღებისას არის მისი ამომრჩეველი და თანამოქალაქეები. არა მაქვს ჩვენი პარტიის ამომრჩეველი, ზოგადად ამომრჩეველი და თანამოქალაქეები. და იდეაში არსებობს რომ დაუბრუნდეს საკრებულო ამ საკითხზე მსჯელობას, ამ საკითხზე მსჯელობას მე გეტყვით ძალიან მარტივად. მსჯელობას არასდროს არც ეს საკითხთან დაკავშირებით არაფერი არ აღუდგება წინ. შესაძლებელია დაუბრუნდეთ ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობას, არაერთი მსჯელობისა, იმიტომ რომ უმრავლესობის ფრაქცია რამდენჯერმე შეხვდა ამ ადამიანებს, ხან ერთობლივად, ხან ინდივიდუალურად, სამწუხაროდ შეუძლებელი იყო. მიუხედავად დიდი სურვილისა, იმიტომ რომ მესმის მე ამ ადამიანებისაც, ესენი ულტიმატუმივით ჟღერს, რასაც ლაპარაკობს ეს ხალხი, მაგრამ არ არის რეალურად ულტიმატუმი და რატო? სხვაგან ვერ იმუშაოს. არა, მე ხო ულტიმატუმი, იმიტომ რომ ის ალტერნატივა არ არის მისთვის საინტერესო, მე ესეც მესმის, იმიტომ რომ იქ არ ექნება მოთხოვნა, ანუ არ იქნება არ მივა იქ და არავინ და არ იქნება შეიძლება მივიდეს ვიღაც ექსტრემის მოყვარული რამდენიმე ადამიანი, ხო? და რამდენიმე ადამიანი და ესენი ამ ბიზნესს ვერ ამუშავებენ. ამათ ჭირდებათ ბულვარის ადმინისტრაციის კარგი მუშაობის და მუნიციპალიტეტის და ზოგადად ტურიზმის დეპარტამენტის კარგი მუშაობის შედეგად მოზიდული ტურისტები, რომლებიც მივიყვან ზღვასთან და ბულვართან, იქ დახვდნენ ეს ადამიანები, შესთავაზონ ეს მომსახურება, რომელიც იმათაც ჭირდებათ. მაგრამ დამერწმუნეთ დღეს დაზიანებული ამ ელექტრომობილზე მждომი იყო თუ მოსეირნი არ ვიცი, მაგრამ არც ერთს რო გამოვკითხოთ დღეს ის 4 ადამიანი, ვინ მონაწილეც დაზარალებულის და დამზარალებულის ორივე იტყვის, რომ ამ ელექტრომობილის 4 უბრალოდ ადგილი ბულვარში არა. იმიტომ რომ ერთი დაზარალდა და სისხლის სამართლის დანაშაული აქვს ჩადენილი ადამიანი ფიზიკურად დააზიანა, მეორე საავადმყოფოში საოპერაციო მაგიდაზე წევს. აქედან გამომდინარე მე კიდე ერთხელ ვიძახი მესმის ამ ადამიანების, მესმის იმ მონდომების დამცველობისა, რომელ რეგულაციებზეც საუბრობენ, მაგრამ არ მესმის, უნდა ვთქვა ეს აუცილებლად, იმის რომ მათთვისაც უსაფრთხოება მნიშვნელოვანია. მაშინ ეს 54 პრეცედენტი როცა შეიქმნა, პირველი 14 ან 4 ან 24 სანამ თვითრეგულაცია უნდა დაეწესებინათ. კი ბატონო, უნდა დაეწყოთ ამაზე. კი ბატონო, მაყურებელია ბატონო დიმიტრი. პირობის წინაშე არ დადგებოდნენ და გამოსავლის ზემნას არ დაიწყეს. საღამშვიდობისა გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გისმენთ. ჩაუწეთ ტელევიზორს და ისაუბრეთ. დიახ, ძალიან სწორია. ელექტრომობილების აკრძალვა ბულვარში ძალიან სწორია. გასამკაცებელია კონტროლი ველოსიპედებით დახეტიალობენ გაზონებში ქვევით. მისახედია ძაღლების საქმე ბულვარში, რომელიც სამარცხვინო დაეკიდება ტურისტებს და კაცი-შვილი პატრონი არა. და გააკონტროლონ პოლიციელები როდგან არის დაცვის პოლიციელები და ტელეფონში ახვენ ჩარხული თავები, აწიონ თავი და ვინ ანაგვიანებს ბულვარს. და დაგვრევები ხდება იმას მიხედონ და ველოსიპედით დაციალებს დირექტორები ელექტრომობილით კი არ გამეიერს იქა გაჩერდეს ხალხი ასაკოვანი ხალხი რომ დავდივართ იქა ელექტრომობილით მოძრაობ ბულვარში ბატონო მადლობა ზარისთვის ბატონ თამას თქვენ მოგცემთ სიტყვას რეკომენდაციები პრინციპში მაყურებელმაც კარგად ჩამოაყალიბა თქვენ როგორც უფლებადამცველი როგორ ფიქრობთ გამოსავალი რა შეიძლება იყოს რა ვიცი ახლა ბულვარის ადმინისტრაცია ადამიანის უსაფრთხოებაზე საუბრობს, საკრებულოს დეპუტატი უსაფრთხოებაზე საუბრობს. თუ ასეთი მონდომებული ვარ ჩვენ უსაფრთხოებაზე, მე მაქვს ასეთი კითხვა. დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ჩემი ძმა ბულვარში შევიდა, დაიკარგა და აღმოჩნდა რომ ბულვარის ადმინისტრაციის ქვემდებარე ვიდეო კამერები არც ერთი არ მუშაობს. ასე იგი რაიმე რომ მოხდეს შემთხვევა როგორ უნდა გაარკვიოს ბულვარის ადმინისტრაციამ? ხო და ბულვარის ადმინისტრაციამ როგორ უნდა გაარკვიოს თუ უსაფრთხოებაზე ვფიქრობთ, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ რომ თუ ჩვენ უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ
დაახლოებით 6000-ზე მეტი ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა საქართველოს სხვადასხვა გზებზე. დაღუპულია დაახლოებით რამდენიმე ასეულობით ადამიანები და ეს იმიტომ რომ იქაც სხვათა შორის ინფრასტრუქტურა, საგზაო ინფრასტრუქტურა არ გვივარგა, მაგრამ ვერ აკრძალავთ ხო მოძრაობას. ადამიანები ამბობენ რომ ჩვენ გვაქვს და გაგვაჩნია რეგულაციები, რომლის შემთხვევაში ნაკლები იქნება ტურისტის ეს რა ქვია შემთხვევა, ანუ დაცული იქნება ტურისტის უსაფრთხოება, მოქალაქეების უსაფრთხოება და ერთი სეზონი გვადროვეთ. აი რაღაცა საერთო უნდა გამოინახოს. იმიტომ რომ თქვენ წაღან სწორად თქვით, ამ რეგულაციებით არ იქნება მსხვერპლიო და თქვენ სწორად თქვით, მეც ბულვარში ხშირად დავდივარ და ძალიან დიდია მოთხოვნა ელექტრომობილებზე, რომლითაც აი ალიდან ნინო სწორად თქვა იმამ, იქიდან ბოლომდე ჩადიან. მოდი ახლა მოვიდა ტურისტმა. არ არის ელექტრომობილი. არ არის ის რას იძახიან იმას კიდევ მეორეც არაფერი და უნდა ჩასვლა. აი რას პასუხობთ? ესე იგი ტურისტით არ აქვს იმის ესე კომფორტი. დირექტორმა თქვა რომ ბათუმი შედის ერთ-ერთ იმათო საუკეთესოს შორის და ელექტრომობილი არ ყავს ბულვარში რომ დაათვალიეროს, გაისენინოს, გამოისენინოს, ინფრასტრუქტურა არა გაქვს. იმ ხალხის ზურაბრალია რომელიც ახლა დასაქმებული, ხო? ხო შეიძლება ერთი სეზონი ვაცალოთ და ეს რეგულაციებიც მივიღოთ, საკრებულომაც დაუბრუნდეს ამ საქმეს და ის ხალხი მორჩეს იქ თბილისში. მე არ თბილისში წასვლა იმ ხალხს უთხარი რომ თბილისში წასვლა არ არის ეს კარგი გამოსავალი. მოდი აქ ხო რა თქმა უნდა, რა თქმა ისედაც გაჭირებულია ეს ხალხი. სეზონი მოდის იხურება და ზარალდება ის ხალხი და ვიღაცამ ხალხზე ხო უნდა იზრუნოს, არა? კი ბატონო, წავიდეთ დასასრულისკენ, თქვენ მოგცემთ ბატონო ირაკლი ბოლო სიტყვას რომ შეაჯამოთ. შეიძლებაო ბატონმა თამაზმა, შეიძლება რომ ერთი წელი ვადროვოთ, ანუ რა შეიძლება რომ გაკეთდეს და ბატონ დიმიტრი ნუკარ ნახობთ ჩემს სტუმარს პასუხს განმარტავ ერთი წუთით ხალხმა არ შეიძლება მე მიკვირს ბატონ თამაზ ძალიან დიდ პატივს ვცემ ბატონ თამაზ ძალიან დიდ პატივს ვცემ და საერთოდ არ მინდა დებატებში და საერთოდ არ ვარ კონფლიქტური და არ მიყვარს დებატში როდესაც შევდივარ მაგრამ არა მე მინდა განმარტო როდესაც ადამიანის უსაფრთხოებაზეა საუბარი მე მაინტერესებს როდესაც 3 წლის ბავშვი არის კომურ მდგომარეობაში საავადმყოფოში მოხვედრილი როდესაც არის ახალგაზრდა გოგონა თვეები 6 თვე კომურ მდგომარეობაში მყოფდა ორსული რომელსაც ორსულობა შეუწყდა ჩვენ ტერიტორიაზე ელექტრომობილის დატაკებით და კიდემ სხვა მსგავსი ათეულობით და ასეულობით ესეთი დანაშაულია. მე მაინტერესებს როგორ შეიძლება ადამიანის უფლებების დამცველმა დღეს დაიცვას ის ადამიანები რომ და მე გავხდეთ ადამიანის უფლებების მტერი, როდესაც შევიმუშავე ადამიანების უფლებების დაცვა ზუსტად იმიტომ რომ ბაღში შემოსული ადამიანები უნდა იყვნენ დაცული, რაც შეეხება ინფრასტრუქტურას. ნიცა, კანი, ამერიკის ცენტრალ პარკი არის ჩვენზე ალბათ 60 ჯერ დიდი. მსგავსი ტრანსპორტი არ გადაადგილდება, ბაღი არის იმისათვის რომ ადამიანი შევიდეს და ფეხით გადაადგილდეს, დაისვენოს და დატკბეს იმ სიწყნარით და მშვიდი გარემოთი. რა სისულელია? ახლა ჩვენ უნდა მოვიგონოთ მხოლოდ საქართველოში ჩვენ ვართ ყველაზე განვითარებულები? რატო შეუში? მეც ხაჯელ განმარტე ბატონ თამას, მე ვარ აწმყოში და მომავალში ფიქრობ. მე ვარ აწმყოში ხელმძღვანელი. მე მანამ რა იყო, ამიტომ ვერ გავაკეთებ იმას, რომ ეხლაც იყვეს. თქვენი პოზიცია გასაგებია, მადლობა. ავტობანზე, ხო წესით ავტობანზე არ უნდა იყოს ეს ავტობანზე 4 წლის ბავშვი დაეჯახა ავტომანქანა. პასუხისმგებელი არის ვინც დაეჯახა. ეხლა თქვენ ხო არ დაიცა სოფლიოში არსად არ არსებობს ბაღში მსგავსი ტრანსპორტი და ჩვენ რატო ვართ ქართველები ყველაფერში ადრე არ იყო ეს პრეცედენტი უნდა აცალოთ წელს მე ასე ვფიქრობ. კარგით ბატონ თამას ჩვენ რომ მივიღოთ მე ჯერ ვერ მივიღებ გადაწყვეტილებას საკრებულო მაგრამ მე მაინტერესებს ჩვენ დღეს რომ თქვენ იღებთ ბატონო ირაკლი პასუხისმგებლობას რომ მომავალში ან მას შემდეგ ჩვენ არ ვნახავთ ბულვარში ვიღაცის ხელისუფლებასთან დაახლოებული პირის ინტერესებისგან გამომდინარე ახალ მოპედებს და იმას იძლევით ამის გარანტია. სანამ მე ხელმძღვანელი ვიქნები მსგავსი ბიზნესი ვერ იქნება ბათუმის ბულვარში. ზრავიანი ტრანსპორტი დეპუტატი რომ ხვალ და ზეკ იქ არ გაჩნდება ელექტრომობილი. ძალიან მოკლედ, ან კი ან არა და გავდივართ ეცერით. ბატონო ირაკლი შეწყდა კამათი. მაგრამ მე და უმრავლესობის ნახევარზე მეტი შემილია ვთქვა, ვისი აზრით მე კაცრად ვიცი ამ თემასთან დაკავშირებით, ყველა ამ აზრზეა, მაგრამ შეიძლება ვიღაც გამოჩნდეს და ვთქვა, შეიძლება ბოლომდე ვერ დადგეს, მაგრამ მე პირადად ბოლომდე ვიქნები საკრებულოს წევრი თუ არ ვიქნები შემდგომში ამ ქალაქში ვცხოვრობ, გავიზარდე და უნდა ვიცხოვრო, ყოველთვის ვიქნები მსგავსი ინფრასტრუქტურის მოწყობის წინააღმდეგიც კი, ასეთში დაშვების კი არა. მსგავსი ინფრასტრუქტურის მოწყობის წინააღმდეგი. ალბათ ნაზი წამყვანი მე გავხილებთ, მე უკვე დღეს მაქვს ინფორმაცია
ინფორმაცია, რომ აჭარის პირველი პირები არიან იქ გარკვეული პირები დაინტერესებული არიან ესენი ძალიან კარგი. მე მგონი უფლება დამცველი დიმიტრი ჭეიშვილი ბათუმის საკრებულოს წევრი უმრავლესობიდან ბათუმის ბულვარის დირექტორი ირაკლი ჯინჭარაძე მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ რეკლამის შემდეგ სხვა თემით დავბრუნდებით. იმაში რომ შევედით მაშინ დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში აჭარის უმაღლესი საბჭოს ოპოზიციონერი დეპუტატი სოფლის მეურნეობის სამინისტროს 2016-2018 წლების მუშაობის შემსწავლელი კომისიის შექმნას ითხოვს. პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი მერაბ ბლადაძე მიიჩნევს, რომ ხარჯები და პრიორიტეტები არასწორად არის გაწერილი. დეპუტატს ეჭვი აქვს, რომ შესაძლოა საქმე კორუფციულ გარიგებებს უკავშირდებოდეს. სამინისტროს მუშაობას დეპუტატის ბრალდებებს და სახელისუფლებო გუნდის პასუხებს დღევანდელ საზოგადოებრივ პოზიციაში მოისმენთ. სტუდიაში არიან აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარულ და გარემოს დაცვის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ვახტანგ წულაძე და მერაბ ბლადაძე, ასევე აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი პატრიოტთა ალიანსიდან. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვინაიდან მოთხოვნა პრინციპში თქვენია კომისიის შექმნის თაობაზე, პირველ რიგში მოგისმენთ თქვენ ბატონო მერაბ. ერთის შესწორებით რომ მე ვითხოვ წინა მინისტრების დროს დახარჯული თანხების გადახედვას, ანუ რაზე არის ლაპარაკი უკვე რამოდენიმე წელია მოქმედებს აჭარის სოფლის მეურნეობის აჭარისკენ მთლიანად საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროში სოფლის მეურნეობის აღორძინების მეცხოველებასა და მემცენარეობის დარგში პროგრამები და ვფიქრობ რომ არის მაგ გონერული ეჭვი იმისა რომ ადგილი ქონდა სახელმწიფო დატაცებებს, ადგილი ქონდა რა გაძლევთ ამის საფუძველს? ავიღოთ თუნდაც ძალიან ბევრი რაღაცები არის ახლა ჩამოთვლილი, დავიწყებ იმით რომ ენერგების პროგრამა გახსოვთ თქვენ ალბათ, უკვე რამოდენიმე წელია მოქმედებს ეს პროგრამები და ხდებოდა ასეთი რამ რომ მიუხედავად იმისა, რომ პარალელურად სანერგეები ვითარდებოდა აჭარაში, მაინც მიმდინარეობდა მოსახლეობის შესყიდვა ენერგების და მათ შესყიდვა ენერგების და მოსახლეობაზე გაცემა. ანუ ხდებოდა ასეთი კორუფციული სქემა, რომ ხდებოდა ენერგების 2-3 ლარად შესყიდვა და შემდეგ 6-7-8 ლარად გაფორმება და მოსახლეობაში დარიგება, მათ შორის იყო ძალიან ბევრი ველური ჯიშის ენერგი, რომლებიც როგორც ვთქვი, შეაპარეს მოსახლეობას. შემდეგი იყო ასეთი, თუნდაც ავიღოთ ფაროსანასთან ბრძოლის პროგრამა, რომელიც იყო ხდებოდა საწამლავი იყო ასეთი ზონდერი, რომელიც არის ძალიან მავნებელი გარემოსათვის. ამის დასკვნის უფლებას მაძლევს აკადემიკოს გურამ ალექსიძისა და პროფესორ რამაზ გახუგიძის წერილი, მაშინდელი წერილი, როდესაც ის სასტიკად წინააღმდეგები გამოდიოდნენ ამ ზონდერის და ისინი ხსნიდნენ თუ რა მავნე ზემოქმედება ქონდა ამას გარემოზე, მაგრამ მათ ასევე შესთავაზეთ სრულიად უსაფრთხო შესაძლებელი ნივთიერება, მაგრამ ის უარი სამინისტრომ უარი ინტერესი ქონდა რომ რაიმე მოწამულიყო. ინტერესი იყო, იმიტომ რომ რაღაცა ჯგუფმა შემოიტანა ეს ზონდერი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც გარემოზე და ადამიანებზე მომაკვდინებელი ბატონო მერაბ, ძალიან მონოლოგი რომ არ გამოვიდეს თანმიმდევრობით კი, ცხადია, თანმიმდევრობით რომ გაგვცეს ეს პასუხი და ვთქვათ ჯერ დასახელებულ ორ საკითხზე და შემდეგ, რა ვიცი. კი ბატონო, მაშინ ისე თუნდაც ეხა გახსენთ პასუხებს კი არა, უბრალოდ კითხვებიც ამ აქვს მე რაღაც თემებზე. მე არ მინდა ახლა კითხვა პასუხის რეჟიმში რაღაც დავუსვა და მე უბრალოდ ყვები ფაქტების კონსტატირებას ვახდენ. ფაქტი სახეზეა რომ განადგურდა ფუტკარი, განადგურდა საერთოდ და რა ზემოქმედებას გაიგებს ადამიანზე ეს არავინ არ იცის. მინდა გითხრათ, როგორც სპეციალისტები ამბობენ,
წელს მოსავალი საერთოდ არ ქონია, ახლა ეს ჩვენ ყველა ვიცით და გარემოზე ზემოქმედებას ამ ხეხილის მოსავალზე ზემოქმედება მოახდინა ტკიპამ, ნაცარმა და სოკომ და მათ შორის ფაროსანას და ფაროსანას მიერ დაზიანებული ნაყოფი იყო 1 და 2% შეადგენს. დანარჩენი იყო ტკიპა, ნაცარმა. რეალურად რასთანაც იყო ბრძოლა საჭირო, იმას არ ებრძოდნენ? არა, ყველაფერთან ერთად იყო საბრძოლო, მაგრამ მარტო ფაროსანა ერჩიეს. შედეგი კი შემცირდა ფაროსანა შემცირდა, მაგრამ ყველა სპეციალისტი გეტყვის იმას, რომ თავარი არის არა თვითონ გამომწვევი მავნებლების შემცირება, არამედ თვითონ გაფუჭებული, ანუ დაავადებული მცენარის შემცირება. ესაა თავარი აგრონომიაში. რას გულისხმობთ, უკაცრავად სწორედ რომ მიგიხვდეს კი პასუხი რომ სწორედ გაფუჭებული მცენარის შემცირება, როდესაც ნაკლები გაფუჭებული მცენარე რო იყოს, ალბათ თუ სიტყვაზე სოკოვანი დაავადება აზიანებს ნაყოფს, ხო? ხილის. ამ შემთხვევაში მცენარე უნდა მოუჭრათ, ამოვიღოთ სხვა მცენარეთან, თუ აი რა მიმართულებით მიდიხარ? მცენარეს უნდა უკურნალოთ, ბატონო. არა, თქვენ გაფუჭებული მცენარეო და ვერ მიგიხვით რა. გაფუჭებული, ანუ სოკო გააფუჭებენ მცენარე, ხო? მცენარეს არ აფუჭებს, მარტო ნაყოფს. ნაყოფს αφუჭებს, ხო? ბოდიში, ახლა მე ნუ გამომიკიდები თქვენ სიტყვაზე, მე თქვენ სწორედ გამიგეთ, ბატონო ჩემო. არა, მე საერთოდ სოფლმეურნეობას საუბარს ხოცებთან არ ვაპირებდი. სამართლებრივ ჭრილში მინდოდა ჩვენ საუბარი წასულიყო, მაგრამ მიწევს სოფლმეურნეობაზე საუბარი და ცოტა უხერხულ მდგომარეობაში ვარ, ამის გამო დავცდილობ, რომ მაქსიმალურად კარგი, ჩემ პასუხებში გეტყვით, მაგასთან დაკავშირებით. კი ბატონო. აი ეს გავს კითხვებს რო გისმევთ, თხოვთ რომ ამ პოლემიკაში ნუ მომყვები და ტერმინოლოგიას და რაღაცებს ნუ მომთხოვ და ამიტომ ვარ უხერხულად ცოტა ეს რბილად უნდა ვიყო, მეც ხვდები და მაგიტომ ვამბობ მეტი არაფერი. აი გისმენთ ბატონო, უკაცრავად შეგაწყვეტა დაზუსტების მცენარეები, ანუ მოხდა მცენარეების შესყიდვა 3-4 ლარად, გაფორმდა 6 ლარად და ამაზე თქვენ სხვათა შორის 25 ეს წინა წლებში 17-16 აი როდესაც ყობახი ძირითადი აქცენტი მაქვს ყომახიძე და ეს მესხიძის პერიოდებზე მაქვს ძირითადად საუბარი. კარგი, კითხვას დავსვამ თუ შეიძლება. ბატონო ვახტანგა, კომისიის შექმნას ითხოვს ბატონი მერაბი. თქვენ პირადად თქვენ და უმრავლესობა წინააღმდეგი ხართ ამ კომისიის შექმნის? მოდ დავიწყოთ ახლა ეს. რატომ გაჩნდა ზოგადად აი ამ დებატების საჭიროება? არა, მე მოკლედ ვიტყვი კიდევ ერთ რამეს, ჩემთან მოვიდნენ და ბატონო მერაბამ ჩაატარა. პრესკონფერენცია ჩაატარა, ხო ბატონო მერაბ, დაზუსტების მიზნით გეკითხა. პრესკონფერენცია ჩაატარა და მოითხოვა კომისიის შექმნა. ნუ არ ვიცი, ახლა გეთაყო ვერ გეტყვით რა ტიპის კომისია გნებავთ, ჟურნალისტმა ვერც ამიხსნა მე, სწორედ გამიგეთ, იმიტომ რომ ალბათ ჟურნალისტის ვერ მიხვდა რაზე იყო საუბარი. ყოველ შემთხვევაში მე გეთეჭვიშა, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ 5 წუთი ვთხოვდი რომ აიხსნა რას თქოს ბატონო მერაბი იქნებ, მითხრა თქო. ბოლოს იქამდე მივიფიქრე რომ მე ტელეფონს გავიგებ და იქნებ ბატონო მერაბს დაუკავშირდე და იმან მაინც მითხრას. არა, ნუ ახალი შემოსული არ, ნუ ახლა ამ ეტაპზე ვარ თორე მე კი. ნუ მოკლედ დავიწყებ იმით რომ ძალიან ბედნიერი და მოხარულება და უმაღლესობის ერთ-ერთი მიღწევა არის რომ ჩვენ მივიღეთ ახალი რეგლამენტი, ხო? მე იმიტომ ვამბობდი რომ არ მინდოდა რაღაც სოფლმეურნეობის მიმართულებით წამოყვანა ეს საუბარი, რომ იქაც ამაზე მქონდა ლაპარაკი. რეგლამენტის 52 მუხლიდან იწყება ინფორმაციის წარდგენის ვალდებულება როგორ არის მთავრობის და კომიტეტების და უმაღლეს საბჭოს ერთმანეთთან როგორ ხდება კომიტეტების სამუშაო ჯგუფების შექმნა როგორ ხდება საკონსულტაციო საბჭოს ჩამოყალიბება როგორ ხდება ხო ეს არ იყო ადრე გაწერილი უმაღლეს საბჭოს წევრის კითხვა როგორ ხდება მის ფორმირება მთავრობაზე მინისტრზე იმაზე გეტყვით ახლა რა იგივე ინტერპელაციის ნაწილი როგორ ხდება და პროცედურულად რა არის მე უნდა ეს შემიძლია ყველაფერი წაგიკითხოთ ხო ინტერპელაციად ახალი რაღაც არის და კონსტიტუციურად მოგვენიჭა ამის უფლება მინისტრის საათი როდის ტარდება რა რეჟიმში ხდება ეს ყველაფერი და რანაირად და ანუ რამდენი წევრმა უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი წერილობით როგორ პირველად განცხადება როგორც მინიმუმ უნდა გაკეთდეს და ბევრი სხვა და სხვა ბატონო მერაბ ერთი ლოგიკური და მარტივი კითხვა მაქვს თქვენთან ერთი წერილის ოფიციალური წერილის რომელიც თქვენ როგორც უმაღლესი საბჭოს დეპუტატმა დაწერილი სწორედ და როგორც ამ უფრო მეცნიერული რაღაც დასკვნებით თუნდაც იმაზე დაყრდნობით ერთი ოფიციალური დოკუმენტი მანახეთ რომელიც თქვენ აიღეთ დაწერეთ მომართეთ ან კომიტეტს და კომიტეტს აპარატს ან უმაღლეს საბჭოს აპარატს, რომელსაც რეგლამენტში გვიწერია, რომ პროცედურები იქიდან იწყება, ან უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს, ან ერთი კერძო საუბარი გაიხსენეთ, თუნდაც ჩემთან კომიტეტის ხელმძღვანელთან, რომელიც კომიტეტის წევრი ბრძანდებით თქვენ და ვინმე უარი გითხრათ, რომ მოდი ეს ყველაფერი არ გავაკეთოთ, თუ თქვენ რეალურად გაქვთ ფაქტები და რეალურად
შეგიძლიათ რაიმე ტიპის დოკუმენტაციებით დადასტურება, თუმცა აქვე კიდევ ერთ ნაბიჯს გადმოვდგამთ თქვენი მიმართულებით და როდესაც სიტყვაზე კომიტეტის სამუშაო ჯგუფის შექმნაზე ან რაღაცაზეა საუბარი, აქვე გიდასტურებთ ბატონო, მე არანაირი პრობლემა არ აქვს. სამი კაცი არის, როგორც თავის დამოუკიდებელი დეპუტატი ბრძანდები და თქვენ ასევე ორი კაცის მე მიუხედავად იმისა, რა ტიპის წერილს და კითხვას დასმევთ, არგუმენტირებული იქნება ჩემთვის თუ არა დამამთავრებელი თუ შეიძლება ბატონო მერაბ არგუმენტირებული იქნება ჩემთვის თუ არა არგუმენტირებული იქნება ლოგიკური იქნება პირადად ჩემთვის ჩემ თავზე როგორც ერთ სუბიექტზე ლაპარაკობ ის კითხვა რომელიც თქვენ გაგიჩნდებათ ხო თუ არ იქნება მე წამოყვებით და ერთი კაცი გეყოლებათ მოსაძებნი რომ ეს პროცედურები დაძრა მე აქვე ნებისმიერ კითხვაზე სულ რომ ჩემთვის მიუღებელი იყოს მე მოყვებით ამაზე მაგრამ ყველაფერს აქვს თავის წესი დიდი ბოდიშით რა ამ წესის გაუყოლებლობამ და ამ წესის მიღმა რაღაც ისეთი სურათის დასახვასო თურმე უმაღლეს საბჭოში თქვენ რაღაცა გინდა და ამაზე ჩვენ ყველა უკაცრავად ზურგი შეგაქციეთ და რაღაც ჟურნალისტის ენით მელაპარაკებთ, თუმცა ამის საჭიროება რეალურად არ არის, ხო, არაერთხელ შეხვედრილობ ჩვენ მაგალითად. სწორედ ამან გამოიწვია ჩემი ეგეთი დამოკიდებულება და იმის თქმა, რომ მე მზადვარ ბრიფინგში დავუშვათ. ეხლა თუ შეიძლება მიუბრუნდები იმ კითხვებს და იმ საკითხებს, რომელსაც თქვენ იქნებ ჯერ მიცეთ საშუალება თუ ხევარი საათი გვაქვს და თქვენ თუ ასე გააგრძელებთ, არ გვეღობათ, რომ ამიტომ ჩქარა 3 წუთი და ახლა აი თუ შეიძლება მოძრაობთ იცი მაშინ ამ კითხვებზე პასუხებს გაგცემთ ბატონო მერაბ. კეთილი რათა მე ერგებთან და ფაროსანასთან დაკავშირებით. მოკლედ რაც შეეხება ბატონო მერაბ კორუფციულ სქემებზე, გარიგებებზე და რაღაცეებზე ჩვენ თუ ეს ყველაფერი ესეა და საუბარი გვაქვს 15, 16 და 17 წლებზე სოფლის მეურნეობის სამინისტროდან კი არა, უნდა დავიწყოთ აუდიტის სამსახურიდან და პროკურატურაში აუდიტის სამსახურზე უნდა შევიტანოთ პირველი განცხადი, იქიდან გამომდინარე, რომ აუდიტის სამსახურს აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით აქ დასკვნა დაწერილი და არც ერთი დასკვნა პროკურატურაში არ არის გადაგზავნილი. თქვენ რეალურად მოლაპარაკებთ სისხლის ფული გავფლანგეთო, შევჭამოთ ბიუჯეტიო, ხო? ამბობთ ამას, ამტკიცებთ, ამას მტკიცებით ფორმაში ამბობთ, უბრალოდ კი არ ყვებით ამ აბავს ორ კაცში, მტკიცებით ფორმაში პირდაპირ ერთად ვსაუბრობთ ამას. მაშინ უნდა აუდგეთ და აუდიტის სამსახურსაც უნდა უჩივლოთ პროკურატურაში ეს საზიწყრები, თურმე სისხლის სამართი დანაშაული ყოფილა და ნერგები, რაღაცეები, კორუფცია, უბედურება, ჭირი გვჭირს და არაფერი არ გააკეთეთ. ეგეთ შემდეგი ნერგებთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, რომ 2017 წელს, როგორც მინიმუმ კაკლის ნერგების მაგალითს მოგიყვანთ, ხო? და ეს ყველაფერი სახელმწიფო ტენდერით ხორციელდება და ფას ვერავინ ვერ ადგენს და ამ ფასად იყიდენ და იმ ფასად გაყიდენ აბსურდი როა ნუ ეხა ამას დიდი ბოდიშით ჩვეულებრივი ნებისმიერ იურისტი მიხვდება ვისაც სახელმწიფო შესყიდებთან ან კერძო კომპანიის იურისტი სახელმწიფო შესყიდებთან ურთიერთობა ქონია და ყველა მიცის ეხა ეს ნერგები როგორ იყიდება და ნებისმიერ შესყიდვა როგორ ხდება საჯარო სამსახურში ამიტომ სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით რომ FP-თან მოლაპარაკების პროცედურა არ ყოფილა თუმცა იმ წლებში ვიცი და უბრალოდ მომდინარეობდა კარგი ფაროსანა ზონდერი არა ნერგებთან დაკავშირებით გეტყვით 2017 წელს კაკლის ნერგები ჩანდლერის კაკალი ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას რომ უნდა მოეწოდებია გამარჯვებულ კომპანიას სოფლის მეურნეობის სამინისტრომ არ მიიღო და სასამართლოს გზით წავიდა იმიტომ რომ არ იყო შესაბამისი ხარისხის მატარებელი ეს ერთ-ერთი ფაქტი არის რამდენად სწორედ მიყავს სოფლის მეურნეობისას და მაშინ იმ წლებში რომ თქვენ საუბრობთ იმიტომ კითხეთ წინასაც სპეციალურად წლები აი იმ წლებში ეს გააკეთა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და რაღაც ნაგავი არ ჩაიბარა და სასამართლო პროცესი წავიდა ეს ყველაფერი იმიტომ ეს პროგრამა ჩავარდა იმიტომ რომ რეალურად ტენდერში გამარჯვებულმა არ გააკეთა ის რაც უნდა ევალებოდა და ტექნიკურ პირობებში იყო გაწერილი შემდეგი ფაროსანასთან დაკავშირებით და ზონდერთან დაკავშირებით ზონდერის სათაური პრეპარატის მე ამაზეც გესაუბრეთ ბატონო მერაბ და ჩამოგითვალეთ იქ რამოდენიმე პრეპარატი რომელიც ერთ-ერთი აქტიური ნივთიერება არის და ზონდერი იქნება სხვა პრეპარატი იქნება თავარი არის ის ნივთიერება რომელზეც ჩვენ შევთანხმდით რომ ხო ზონდერში ეს ნივთიერება არის ეხლა საიდან მოვიდა ეს პრეპარატი და რამდენად მომწამლელი არის ადამიანისთვის რამდენად არ არის მომწამლელი თუ შეიძლება ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია ხო ანუ მივალდა ეხლა კიდე უბრალოდ გაგიმარტოთ მიუხედავად იმისა რომ თუ ბევრჯერ გვისაუბრია რაღაცა გქონდა კიდე ამას საუბარი ხო გეტყვით რომ არსებობს საერთაშორისო მწვანე ნუსხა რომელსაც არის ხამქიმიკატების შეყვანილი საერთაშორისო მწვანე ნუსხა და სწორედ ეს პრეპარატები არის იმ საერთაშორისო მწვანე ნუსხაში ეს არის ეხლა ერთმანეთს გეტყვით რატო ეს პრეპარატები და საშუალება რომ გააგზელოს ბატონო ამერაბა თავის საერთაშორისო ექსპერტი იყო დასახმარებლად ბატონო მერაბ ჩამოსულა სწორედ იმ ექსპერტებთან ერთად მეჭვი მაქვს რომ ფაროსანას და ბრძოლაზე ამ სტუდიაში ძალიან ბევრჯერ კიდევ ვისაუბრეთ იმიტომ რომ უკვე აქტიურდება ფაროსანა გისმენთ ბატონო მერაბ რაც შეეხება
თქვენ ახლა რაღაც რეგლამენტის და იმაზე კი არ არის ლაბარაკი. მე მინდა რომ თქვენ დაგარწმუნოთ, მე ნიშნის მოგებით და რაღაცა იმით კი არ გეუბნებით. მე მინდა რომ დარწმუნდეს კომიტეტი თუნდაც მე იმის ზალა არ მაქვს. მე ვარ მარტო იქ. აგერა ვარ. ორნი ხართ უკვე. ხო და რომელიც რომანტო თქვენ საუბნელოთერა ხალხს დაგვიჭერთ და სამნი ვარ. პრობლემა მე მოგიძებნი მესამე კაც. უბრალოდ სწორედ ფორმულირებული კითხვა ჩამომიყალიბეთ. სწორედ ფურცელზე ფორმულირებული კითხვა და მე მოგიძებნით ორ კაცს გეუბნებით. კარგი. გააგრძელოთ. ამ ვითომ და პრობლემებს თავი გავაქციოთ რა. და რაღაც ისეთი კოლეგიალურ და შედეგზე ორიენტირებულ სამუშაო იმზე გადავიდეთ. გეუბნებით მე კიდე ერთ კაცს მოგიძებნით 100,000-ობით ნერგი, მილიონობით ნერგი დაერიგა, გაიცა. სად არის ეს? მოდი ნახოთ ბატონო მაცალე. ჩუმად ვიყავი გაჩუმები. გისმენდათ ბატონი მერაბი და მე მივიღებ შენიშვნას ახლა იმის გამო რომ არასწორად გინერგია. ნერგები ხო გაიცა. ხო და ნახოთ სად არის ეს ნერგი და გეუბნებით რომ გეუბნებით. ადროვით ბატონო და ნახოთ. ბატონო ვახტანგ, ადროვით. გისმენდათ ბატონი მერაბი. ბატონო მერაბი, ვიცით კომიტეტში ვიზე წლების განმავლობაში ვიდა რა არის გაცემული? კი, კაი, გასაგებია. კაი, ამით კაი ნერგით არ დამთავრებულა. ნერგით არ დამთავრებულა. მაგრამ გეუბნებით რომ ნერგები არის ნახევარზე მეტი ველური ჯიშის. გავიდეთ მოსახლეობაში. მე და თქვენ გავიდეთ მოსახლეობაში. გინდა გავიდეთ მოსახლეობაში. გავიდეთ, წავიყვანოთ თქვენი იურისტი, წავიყვანოთ იქიდან ჩამოაყალიბოთ. კარგი, ბატონო მერაბ, სხვა გავიგეთ ბატონო ვახტანგ, გავიგეთ და ბატონო მერაბმაც გაიგო პროკურატურაში მზად. ალბათ. სოფლის მეურნეობის სამინისტრო 2017 წლის პროგრამის აგროსექტორის მდგრადი განვითარების პროგრამის აგროსექტორის განვითარების საჭიროებათა კვლევები და სტრატეგია. ჩაატარა კვლევები. ანუ გამოსცა ტენდერი გამოაცხადა წიგნებზე, კვლევებზე, რომლებიც მე დაიბეჭდა სწორი ფორმულირება გავაკეთეთ თუ შეიძლება. კვლევებზე, რომლებიც მე წიგნად დაიბეჭდა ბატონო მერა. ხო, დიდი სხვაობა. კი ბატონო. აქ დაიბეჭდა 6 წიგნი, რომლის თანხამ შეადგინა 208,000 ლარი. წიგნი არის, კვლევიან წიგნი. კვლევიან წიგნი. ახლა მე მაქვს ერთი წიგნი აქედან. აგერ გეტყვით ახლა რა ქვია მას. რამდენი იყო თანხა ბატონო მერა? 208,000, მე მგონი თვალს ვცდები, მეცე 208,000 ლარი. აქ არის მე-20 საუკუნეში აჭარის რეგიონში წარმოებული სასოფლო სამეურნეო პროდუქტების პოტენციალის კვლევა. ანუ ერთი ისა მაქვს მე ახლა ხელში აგერ, რომელიც დაჯდა 40 ბოდიში აგერ გეტყვით აჭარაში მე-20 საუკუნეში სად არის? აგერ 41,525 ლარი. აქ არის კვლევები, რომელიც უკვე ჩატარებულია. დიახ. თავის დროზე ყველაფერი ჩატარებულია. ანუ ეს ერთი წიგნი, ფარატინა წიგნი ღირს 4,000 ლარი. 4,000 ლარი არ ღირს ოქროს ჩარჩოში ჩასმული სახარება. არა, რამდენიმე ეგზემპლარი ათი მოდიში დავამთავრებ. ანუ აქ რაც არის აქ ლაპარაკი ამ წიგნში ეს კვლევები უკვე არსებობდა ეს კვლევები ჩატარებულია სტატისტიკის სამსახურში. ანუ კლიენტმა, ვინც ესე იგი ამაში ტენდერი მოიგო, გადავიგია სტატისტიკის სამსახურში, შეპესე იბერჯენ კონსტალტინგი, რომელიც აბსოლუტურად ყველა მაცალი დავამთავრებია. უტრინებ ბატონო მერაბი. თუ თქვენს გამაში თქვით, ახლა თქვენ არ მაცლით მე ლაპარაკ. უტრინების საშუალებას ვერ მოგწევთ. რა უტრინებ? რატომ უტრინებ? ლაპარაკობ, აგერ რომ ყვები ფაქტი მომაქვს. დაასრულოს. ბატონო, მივთვით. ავჭა. ანუ ეს კვლევები ჩატარებულია. აქ არის მოყვანილი მე-20 საუკუნეში გადმოწერილია წიგნი არის პლაგიატი ამას. აღებულია სტატისტიკის სამსახურიდან და ჩადებულია პატარა კორექტირებაა გაკეთებული და 4,000 ლარიშის ეს. აგერ მე მაქვს ხელში წიგნი, რომელიც ამის ავტორი ითხოვდა 5,000 ლარს, რათა ეს წიგნი გამოეცა. ეს არის სუბტროპიკული კულტურა. ვინ არის ავტორი? ამის ავტორი არის აკადემიკოსი რეზო ჯავნიძე. და ამაში უარი უთხრეს, ამ წიგნზე უარი უთხრეს. ადამიანი ითხოვდა იმას, რომ ეს გამოვცეთა 500 ეგზემპლიარი დაურიგოთ მოსახლეობას და მე მინდა გითხრათ, რომ აი აქ მაქვს მე დიპლომი, რომელიც სოფლის მეურნეობის
მეცნიერებათა აკადემია აჯილდოებს აკადემიკოს რეზო ჯაბნიძეს აგრარულ დარგში 2018 წლის საუკეთესო საგანმანათლებლო ნაშრომისათვის სუბტროპიკული კულტურა. აი ამის საუკეთესო წიგნად 2018 წლის და ამის ფასი არის 10. ეს არ დააფინანსა? ეს არ დააფინანსა. ეს გის 10 ლარი. კარგი, მაყურებელი ეს გის 4000 ლარი. გასაგებია, გავაგრძელებთ საუბარს. საღამოშვიდობისა გისმენთ თქვენ ეთერში ხარ. გამარჯობა, თორე შეკითხვა მაქვს ზოგადად. ძანეთ. როდესაც ამხელა კომისიების ხება და ამდენი ბიუჯეტია გადაიღება ბათუმში და ფაქტობრივად ქალაქში არაფერი არ კეთდება, კეთდება იმას, ვინც GPS ისკელებს და მე ხალხი მოტყუებული რჩება მეორე. სოფლის მეურნეობაზე საუბრობთ ახლა. ხო, სოფლის მეურნეობაზე. მინდა ერთი რამე თქვა. რომელიც სოფლის მეურნეობა არის ბათუმში, კარგად აჭარის ბათუმში სოფლის მეურნეობა. კარგი. აჭარაში განვითარებული და რომელიც ციტრუს მიხედა კლევანდელმა თავრობამ თავოსანასთან წინააღმდეგ რომელიც აწავიდა ამდენი ფული რომელიც ევროპამ გამოყო შეკითხვა ევროპას არაფერი არ გამოუყვა ხო ამდენი ევროპული გამორიცხული ფულები სად წავიდა სოფლის მეურნეობაში მადლობა რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ ევროპიდან გადმორიცხულ ფულებთან დაკავშირებით გავიდა მაყურებელი გეტყვით ახლა ვემპარდი არა მაყურებელს ევროკავშირის პროგრამა გეტყვით ამაზეც რა უბრალოდ არ მინდა რომ უპასუხო დაჩეს კითხვა ევროკავშირის პროგრამა არის ემპარდი 2-ის პროგრამებში მახულოსა და ქედის მუნიციპალიტეტში წინა გადაცემაში საუბრობთ ამაზე და სახელმწიფო არნაირად ჩართული არ არის ამ თანხების ვარჯიშზე მაგრამ აღმოჩნდა რომ სახელმწიფო არის ჩართული მაგრამ ეს სხვა გადაცემის თემა იყო უკვე წინა გადაცემაში პირდაპირ სახელმწიფო აი აქ არის 6 წიგნის აი მე გამოვითხოვე დოკუმენტაცია და მოვიდა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ანუ კვლევები ბატონო კვლევები ანუ ისეთი კვლევები არის ჩატარებული რომელიც მათი აზრით ჩატარებული რომელიც უკვე ჩატარებულია ამის ამას ჩემი აზრით ამეთ ვამბობ მე მეცნიერების აზრით ავტორები ვინ არის ბატონო მე რა მეცნიერები არიან ისეთივე აკადემიკოსები დიდი ბატონო ვახტანგ ეს კვლევები ჩატარებულია უკვე არა გეხოცე ეს არის გადმოკოპირებული ამიტომ ეს ამაზე ვამბობ აი თქვენ არ ჯერთ ამიტომ რატომ ლაპარაკობ ბატონო ვახტანგ ამიტომ ვამბობ ეს ბატონო გავაგზავნოთ შემდეგი ავიღოთ ტრიფოლიანტი აი ჩაქში რო გაევლით ხო არის იქა სათბური დიახ იმ სათბურში აშენებენ ტრიფოლიანტის ნერგი მე მინდა გითხრათ აი ტრიფოლიანტი იცით რამდენ გრადუს კინვას უძლებს ტრიფოლიანტი აგრონომი ვარ ხოლმე განსხვავების რამდენს უძლებს იცით და მაგწიგნების 20-25 გრადუს კინვას უძლებს ტრიფოლიანტი რა საჭირო არის ტრიფოლიანტის გამოყვანა იმაში სათბურში გამაგები მიჩურინი იყო ერთი მიჩურინი იცით ალბათ ხო წაიღო საქართველოსთან ჯიშები ამ თბილი ქვეყნებიდან და ციმბირში გამოიყვანა ანუ ყინვაში და ყინვიდან რომ წამოიღებ და სათბურში გამოიყვან ის რომელს რას გაუძლებს კარგი გვიპასუხოს კაი მოგეთ დასახელება ტრიფოლიანტს რა უნდა სათბურში გამაგებინა ბატონო დიდი ბოდიში მე ახლა თქვენ მიზიხართ წინ ვიცი რომ თქვენ ხარ მაგრამ ვინ მელაპარაკება მშვენივრად ვიცი რა პროფესორ ვინგელა თქვენ გამო ამას კარგი მომიკით ბატონი რეზო ჯაბლიძე რეზო ჯაბლიძეზე ლაპარაკობ ბატონი რეზო არის ჩაისა და ბამბუკის სპეციალისტი მე თქვენ გავაპარაკებ სხვა სუბტროპიკულ სცენარებში კარგი მაშინ ტრიფოლიანტის სპეციალისტი არ არის რეზო თუნდაც რეზო არის არა არ საუბრობ რეზო ჯაბლიძეზე ბატონო მერა რეზოს უკან სხვა პროფესორი აკადემიკოსი ბატონო მერა არც ერთის ხმა არის ვის თუ ორთავე დუეტში იყურებთ არც ერთის ხმას არ გავიგოთ რაღაც გართულება გაქვს არა როგორ გეკეთ როგორ შეიძლება ბატორეზოს ახლა ქართულება მქონდეს რა კარგით მოკლედ გეტყვით რა დავიწყებ მოკლედ წიგნები ყველაფერს თავის სახელად დაარქვა რა იყო შეძენილი 6 კვლევა რაღაც პერიოდის შედეგად ხო 6 კვლევა 200.000-ზე თუ გაყოფთ ახლა ყველაზე ძვირად ღირებული შეიძლება კვლევა ნახა ბატონო ჩემარა საშუალოს გამოყვანა საკუთარ ადვილი არის და სწორედ ნუ მისყენ ბატონო მერაბ მაგრამ ცუცაწყლის უტრირება არის როდესაც ამბობთ რომ 10 წიგნში როდესაც კვლევაზე გვაქვს საუბარი 10 წიგნში თითოს ღირებულება არის 10.000 ლარია ხო ანუ ეს ახლა არაკორექტული არის უბრალოდ მე ეს რა გამორიცხავ რომ ეს კვლევა უკვე ჩატარებული იყო და პლაგიატი არ არის კვლევის დიდი ბოდიში მოდი ახლა შევთანხმდით ერთ რამეზე ხო კვლევის ძირითადი ამოცანა არ არის წიგნის დაბეჭდა კვლევის ძირითადი ამოცანა არის თუნდაც ელექტრონული ფორმატით დღესდღეობით გვაქვს ჩვენ ამის საშუალება ხო დღესდღეობით გვაქვს ჩვენ ამის საშუალება და რა ვიცი ალბათ იმ წიგნის გავრცელებაც საკმაოდ ადვილი არის ელექტრონული საშუალებით და არ არის აუცილებელი 500
500-იანი მე როგორც ეკოლოგი გეოვნებით, მეც ჩემს ბეროთ უფრო ადვილი არის ჩამოვიწერო რაღაცა და იმაზე ვიმუშაო და უფრო მისაღები არის როგორც ეკოლოგისთვის, ვიდრე წიგნები. ავტორისთვის იყო პრიორიტეტული წიგნი. ძალიან დიდი ბოდიში მაყურებელი ჩართვას დიდი ხანია გველოდება და მოგცემთ საშუალებას, რომ კი ბატონო მცენარეზე აუცილებლად. საღამოშიდობისა გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობა. მინდა გავაკეთო ერთი განმარტება მოკლედ. ჯერ მივესალმები წამყვანს, ბატონ ვახტანგს, ბატონ მერაბს. მოგესალმებით. და მინდა გავაკეთო ესეთი განმარტება. მე და ბატონი ვახტანგი ერთი პერიოდის სტუდენტები ვართ და ბატონი რეზო იყო ჩვენი რექტორი, მოკლედ ჩვენი სტუდენტობის პერიოდში და ორივე ვიცით როგორ მუშაობდა და რამდენს მუშაობდა მოკლედ ამ საკითხებზე. ბატონი მერაბის სამუშაოც კარგად ვიცი, რამდენად დიდი მუშაობა აქვს ამაზე ჩატარებული და ჩვენ არაერთხელ ქონია შეხვედრა, მე გიკავშირდებით ქობულეთიდან. ვარ მეფუტკრე და შესაბამისად რაც დავიწყეთ უпростоრად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაიწყო ბრძოლა ფაროსანას წინააღმდეგ, ჩემი ფუტკრის რაოდენობა განახევრდა, პირიქით კი არ განახევრდა, მესამედია დარჩენილი. პირველი არ ხართ ვინც ამაზე საუბრობს. კი ბატონო, შესაბამისად ეხლა თავიდან ვაკეთებთ მოკლედ შესყიდვას, რომ გავაახლოთ მოკლედ ჩვენი წარმოება და თაფლი რომელიც მივიღეთ წელს აბსოლუტურად ვარგისი, ანუ ბაზარზე ვერ გავიტანეთ. და ერთადერთი მიზეზი, რასაც მე ვაბრალებ, ეს არის ეს პრეპარატი, რომელსაც ვიყენებთ, რომ სხვა შემთხვევაში ესეთი ფაქტი არ ქონია. რაც შეეხება თხილის ნერგებს. 4 წლის წინ შევიძინეთ, ანუ ჩვენი მოძველებული ნაკვეთი, რომელიც უკვე აღარ იყო მოსავლიანი, გავკაფეთ, შევიძინეთ ახალი ნერგები ამ პროგრამის ფარგლებში, დავრგეთ, ძლივს მივიღეთ პირველი ნიშანი და აღმოჩნდა რა ჯიშის თხილის ავკაფეთ, რომელიც იყო ძალიან ისეთი დაბალმოსავლიანი, ზუსტად იგივე თხილი შეგვიძენია სოფლის მეურნეობის სამინისტროდან. ამ პროგრამაზე მეც ბევრი მიმუშავია, არ ვარ აგრონომი, ეკონომისტი ვარ, მაგრამ შესაბამისად ამ მიმართულებაზე მუშაობ, ხარისხი მაქვს დაცული ამ მიმართულებაში. იგივე ჯენსის ჯიშის პირუტყვი, როცა შემოიყვანეს, მაშინ ძალიან ბევრი სამუშაო ჩავატარეთ ამასთან და ფასი ვერ დავადგინეთ, 4-ჯერ 5-ჯერ გაიზარდა შემოყვანის შემდეგ ფასი. ანუ ძალიან ბევრი პრობლემაა სოფლის მეურნეობის სამინისტროში. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ბატონ მერაბს რაღაც ისეთი პროცედურული შეიძლება რაღაცა აცდენები აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით და ზუსტად წერილობითი მოთხოვნით ვერ გაყვა ამ ყველაფერს, ვუჭერ მხარს და სიამოვნებით. გასაგებია, პოზიციას იზიარებთ. კითხვა გაქვთ, ხალბატონო? კითხვა გაქვთ? მადლობა. ეს არის ჩემი მოსაზრება. კი ბატონო, მადლობა ზარისთვის. სცენარეზე გააკეთოს კომენტარი, გაგცეთ პასუხი და გააკეთეთ. გავცემ თუ შეიძლება მოსახლეს ხარ. დღესაც ბატონი მე ფუტკრით დავიწყებ მაშინ, რომ მოსახლე ტელევიზორთან არის, მოქალაქე ტელევიზორთან არის და ბარიღამ პასუხის მოისმინოს. ფუტკრთან დაკავშირებით დღესაც ბატონ მერაბას მოისმინე, ხო სოფლის მეურნეობის მინისტრი, როდესაც დღეს ანგარიში ქონოდა. ყველა საინტერესო ის არის, რომ გუშინაც იგივე კომიტეტის ხდომა ჰქონდა, საშუალება ჰქონდა რომ რაღაც ამ თემებზე იქოს გველაპარაკა, დღესაც მინისტრთან ჰქონდა სამინისტრი იყო ეგ სამუშაო შეხვედრაში და ბატონ მერაბს ამაზე იქ კითხვები არ ქონდა, პირდაპირ შეეძლო ხა მინისტრ დაესვა და მე დღეს არ გავექსეოდი ამას ყველაფერს სამომავლოდ ესეთ შესაძლებლობები გაქვთ, უნდა გამოიყენოთ ბატონ მერაბ. ფუტკრას დაკავშირებით მინისტრს თქვა, რომ საერთოდ კვლევის შედეგად დღესაც იქ იყავით, რომ ახალი ტიპის დაავადებაა კავკასიურ ფუტკარს და ქართულ ფუტკარს, და რომელსაც ამგვარად ცალკე იკვლევენ უცხოელი სპეციალისტები, მოწვეულები, ამ მიმართულები და საერთოდ არავინ არ გაურბის რაიმე პასუხისგებლობას, რომ ფაქტია, რომ სხვა გამოსავალი ფაროსანასთან მიმართებაში არ ქონდა და მძიმე ქიმიური წამლობა უნდა ჩაგვეტარებია. მე როგორც აკოლოგი ზოგადად წინააღმდეგი ვარ მძიმე ქიმიური წამლობებისა, რა არ არის კარგი. მაგრამ იმ მოცემულობაში, რომელშიც ვიყავით, სხვა გამოსავალი სახელმწიფოს და ქვეყანას არ ქონია. ამასთან დაკავშირებით თუ ვინმეს კითხვები აქვს და ფაქტია, რომ ექნება არაერთი ადგილობრივი თუ საერთაშორისო ექსპერტის დასკვნა დევს. და ეს მარტო აი ესეთი ავდექით და გადავწყვეტეთ და ვქენით ქმედება არ იყო. რა მეწმინდა. ტრიფოლიატზე გითხარით. ტრიფოლიატთან დაკავშირებით ბატონო მე ტრიფოლიატი თქვენის აზრით რაში გამოიყენება ზოგადად? ნერგებს ამკნობენ. დამკნობილ ნერგებს საცდელ მეურნეობაში, რომელშიც რეალურად ჯერჯერობით არ ვიცით საით წავა ეს სასწავლო მეურნეობაში დამკნობილი და გამოყვანილი ნერგები. თქვენს აზრით რომელიმე წიგში წერია, რომ ტრიფოლიაძე დამკნობილი ნერგი და მარტო ტრიფოლიაძე არ არის აქ საუბარი. უკვე ნერგზეა საუბარი, რომელიც ტრიფოლიაძეა დამკნობილი. რომ სათბურში პირველი წელი აკლიმატიზაცია რომ უნდა გაუკეთდეს, იქნებ სადმე ამ წიგნებზე საუბრობთ, წაკითხული მაინც გქონდეთ ეს ყველაფერი. ან იქნებ კითხოთ ვიღაცას და დაგიდასტურებს ამას. როდესაც იგივე საუბარი გვაქვს, რომ მხოლოდ ტრიფოლიატის ნერგები გამოყავს, ეს არ არის. წმინდა წყლის არასწორი ინფორმაცია არის, ეს არის ტრიფოლიაძე დამყნობილი უკვე კალმები და მათი გაჩერება ხდება პირველი წლის განმავლობაში სათბურში.
რაც არის გათვალისწინებული ყველა უდიპლომოსასიცო გინახია დიდი ბოდიში ბატონო მე დამთავრებია ფერმის გამგე ნიკოლოზი გინახავთ ხა მუსიკის როლი ძროხების გაზდის აი ისეთი არის ეს ბატონო ვახტანგ მთელი ცხოვრება მე მახსოვს რომ ღიაცის ქვეშ გამოყავდათ ნერგები და ის უფრო ყინვა გამძლე იყო ნერგები ბატონო საცდელი მეუნება ახალი ჯიშის ნერგები გამოყავს ხო და მაგას ამბობ ბატონო მე რა იქნება დამოუკიდებელი ეს არის ნიკოლოზი ფერმის გამგე ნიკოლოზის ცდები ბატონო ვახტანგ ეგ თქვენთვის არის კარგი დასასრულისკენ და წავიდეთ უსასრულოდ ვერ გაგრძელდება ეს დებატები სხვა მიმართულებებზე რომელიც თქვენთვის მე ამიტომ გეუბნებით დებატები გაქვთ კიდე რაიმე რა თქმა უნდა ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ახალ გვაქვს ბევრი დრო მოდით როგორ ავქნათ იცით აი რომ რაღაც ისეთ არ გამოგვივიდეს ტყუილა წყლის ნაყვა რა კიდევ ხო გეუბნებით ჩამოაყალიბეთ ეს კითხვარი ჩამოაყალიბეთ და თუ რომელიმე კითხვა ხო მე ხარისხობრივად არ გეუბნებთ რაოდენობრივად ვიტყვი უბრალოდ ციფრს კიდევ ერთხელ მოვიდეთ ამ ეთერში თუ რომელიმე კითხვები დარჩება პასუხგაუცემელი თქვათ რომ 200 კითხვიდან 199 არის კითხვა გაუცემელი იმიტომ რომ ამ რეჟიმში ძალიან შორს აგვიყვანს ეს და ძალიან შემდეგი ბატონო ვახტანგ ძალიან გადმოდიხარ სწორედ გამიგეუბნები შეურაცხყოფაზე თქვენი პასუხი არის შეურაცხყოფა ტროპიკულიანზე რაც მეუბნები სუბსტრატი ავიღოთ პრიბალტიკიდან შემოიტანეს სუბსტრატი შეიძლება დავამთავროთ ბატონო ვახტანგ საქმის ირგვლივ საქმის ირგვლივ როდესაც გეუბნებით რომ არასწორი ინფორმაციას ფლობთ თქო ეს სუბსტრატი არ შემოიტანეთ იქიდან პრიბალტიკიდან კარგი ბატონო რეგლამენტის მიხედვით რომ თქვათ აი პროცედურები შეიძლება დამასრულებინოთ ისე თქვას მინდა როდესაც ბატონო მე რა მაპატიეთ ეთაყვა ვიცი რომ დროს შეზღუდული ხართ ერთ რამეს გეუბნებით გეუბნებით რომ არასწორი ინფორმაცია გაქვთ თქვენ შეურაცხყოფა არ არის ბატონო მე თქვენ ჩემს მიერ თქვენდანი გამოთქმული მაგრამ როდესაც მეუბნებით რომ რომელიღაცა კომედიური ფილმის ფერმის გამგეს გევარდა მადარი ადარ ჩემს საუბარს მე ვიძახი ეს სწორია თქო ანუ მეც ერთ-ერთი პავლე ვარ თუ რა ერქვა იმ ნიკოლოზი ხო მეც ერთ-ერთი ნიკოლოზი ვარ რო რომელიც რაღაც მეცხოველეობით დაკავებული და ბატონო რეგლამენტის თუ გაწყენინეთ თქვენ მე არ ქონია მისრა თქვენი შეურაცხყოფა გეუბნები გაგებაში არ არის ის კაცი ვის დაგაჯერა თუ ტრიპოლიატი კარგი რეგლამენტის არ არის ოფის მეურნეობის რაც არ უნდა რეგლამენტის მიხედვით რასაც დასაწყისშივე საუბრობდა ბატონი ვახტანგი რომ თქვათ მოამზადოთ ეს ყველაფერი და დაადასტურა რომ არ არიან წინააღმდეგ მე სხვებისგან განსხვავებით რომ არა ვარ აგრონომი მე ამის არ მწვენია იმიტომ არა ვარ აგრონომი მე ვარ უფლებადამცველი და 10 წლის განმავლობაში ჟურნალისტურ საქმიანობას ვეწეოდი და ჩემი მოპოვებული მასალები არის აქ და თქვენ რო გართულება გაქვთ ადამიანზე ერთ-ერთი კონსულტანტია რეზო ჯაბნიძე ერთ-ერთი კონსულტანტია ჩემო ბატონო აგერო ახლა ქალბატონმა დარეკა ეს არის პროფესორი ასევე არა მე ცალკე არ გვინდა თვითონ ბატონო მე რა თანახმა ხართ რომ რეგლამენტის მიხედვით ის პროცედურები გაიაროთ და კომისიაში რეგლამენტის მიხედვით მაგას ჭირდება იურისტი მაგას ჭირდება 11 მხარდამჭერი იმაში რა ქვია იმაში რა ქვია უმაღლეს საბჭოში ეს იურისტებმა მითხრეს და იურისტების უფრო ჯერავს რა ვქნა ასეთი დამჯერება მე შემდეგი მინდა თქვა აგერ თავარი სუბსტრატი არა ანუ ნაკელი შემოიტანეს სუბსტრატი ნაკელი კარგი ასე გაგრძელდება უსასრულო თქვენი კითხვა შუა აზიიდან შემოქონდა ცხვრის კურკლის შემოტანას აპირებდნენ ახალმა მინისტრმა დაბლოკა ეს ახალმა მინისტრმა ამიტომ ანგარი რო დადგა კომახიძე რო დადგა ქობულეთში იმაზე იდგა კი არა დადგა ლოჯისტიკის ცენტრი დაანგრია შენობა და შემოიტანა ანგარი 400,000 ლარა დაჟანგული ადამიანი რომელიც ყიდა 100,000 კარგი არ არის ბატონო მნიშვნელოვანია ანგარი რომელიც ყიდა მოქალაქე 100,000 დოლარად იყიდენ სოფლის მეურნეობის სამინისტრო $400,000 თუ არ არის მართალი კომისიის შექმნის წინააღმდეგი როგორც მოხდით თქო აი ამ ყველა უნდა დავას ძალიან უღარყველი არის კორუფციული მოგეთ კარგით მას პოლიტიკური გაფლანგვა ვაკეთო ბოლოს უნდა დავას ძალიან შევისწავლოთ მართეთის ხმა აღარ ისმის შევისწავლოთ რასვა ერთი განცხადება მაგაზე ვლაპარაკობ ზუსტად ერთი განცხადება შეწავლოთ და ერთი განცხადება ძალიან მოკლედ უნდა დავასრულოთ მაგ ბატონო მე
და სამწუხაროა რომ ამის მერე ზანკუთრო მიცეთ ბატონო საშუალება. ძალიან მოკლედ. ბრძანეთ და გეუბნები, მე ერთი ეჭვია ბატონო მერე. თქვენი მიზანი და ამოცანა არ არის რომ ამ თემებთან დაკავშირებით რომელსაც დღეს საუბრობთ, პასუხი იქნეს გაცემული. თქვენი მიზანი არის ჩემი მიზანი არის კორუფციონერების ციხეში წასვლა. მიზანი არის ბატონო მერე აი ამ ტემპერატურის და დუღილის აწევა სოფლის მეურნეობის დარგის მიმართ და იძახოთ რომ ეს აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარულ და გარემოს დაცვით საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ვახტანგ წულაძე და მერაბ ბლადაძე აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი პატრიოტთა ალიანსიდან ჩვენ ერთმანეთს პარასკევს შევხვდებით ნახვამდის. სამწუხაროა